გამარჯობათ, მაესტროსა და პირველი სტერეოს ეთერშია თოქ-შოუ პრეს-პრესის მორიგი გამოშვება, რაც იმას ნიშნავს, რომ მომდევნო ერთი საათის მანძილზე თქვენ ვერ იხილავთ ერთ აზრზე მდგომ ადამიანებს და ვერ მოისმენთ მათ ერთნაირ შეხედულებებს. მით უმეტეს, რომ ჩვენი დღევანდელი, ასე ვთქვათ, გასაპრესი ობიექტი ისეთი ადამიანია, რომლის გარშემოც არ ტყდება მithქმა-მოთქმა, რომელიც ყოველთვის ყურადღების ცენტრშია, რომელმაც ძალიან ხანმოკლე დროში არნახულ წარმატებას მიაღწია და დააგროვა ფანებისა და გულშემატკივრების და ასევე მოწინააღმდეგეების უზარმაზარი არმია. სწორედ ამიტომ ამ ადამიანმა უარი თქვა სატელევიზიო პრომოუშენზე, მოტივირებით, რომ მას მობეზრდა უაზროდ თავის მართლება. ამ და სხვა მის ცხოვრებასთან და არა მხოლოდ ცხოვრებასთან, არამედ შემოქმედებასთან დაკავშირებულ შეკითხვებზე დღეს გაგვცემს პასუხს ლექსენი. გამარჯობა, ლექსო. გამარჯობათ. მე ასევე მივესალმები ჩვენი სტუდიის მარჯვენა ფლანგს, ეგრეთ წოდებულ პრეს-გუნდს, რომელიც დაკომპლექტებულია ენაალესილი ადამიანებით და სწორედ ამ ადამიანებთან მოუწევს დღეს გამკლავება ქართულ რეპერს ლექსენს. ისე ლექსო, შენ როგორც ვიცი, წარმოშობით მთიული ხარ. <laughs> რამდენად მძიმე ხასიათი გაქვს, შეძლებ თუ არა ჟურნალისტებთან გამკლავებას და საერთოდ გეშინია? შიში ვერ იხსნის სიკვდილსა ცუდია და აღმჯილობა. აი, არ მეშინია. მოკლედ სანამ პირდაპირ საქმეზე გადავიდოდეთ, მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, ვინ არის ჩვენი სტუმარი და მინი დოსიე პრეს-პრესის ეთერში. ლექსენი, იგივე ლექსო ქავთარაძე, დაიბადა თბილისში 1981 წლის 18 ივლისს. მეოთხე ქართულ გიმნაზიაში სწავლის დროს იყო ჰუმანიტარული საგნების მოყვარული, ნორმალური მოსწრების მოსწავლე. ბავშვობიდანვე ინტერესით და მონდომებით უსმენდა რეპს. 1998 წელს სწავლა დაიწყო სახელმწიფო უნივერსიტეტში ფილოსოფია-სოციოლოგიის ფაკულტეტზე კულტუროლოგიის განხრით. ამჟამად მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტია. პარალელურად 2001 წელს ჩააბარა სამხატვრო აკადემიაში არქიტექტურის ფაკულტეტზე, სადაც დაიწყო ხელოვნებათმცოდნის პროფესიის შესწავლა. აქვს შთამბეჭდავი სპორტული წარსული. 9 წლის მანძილზე ეუფლებოდა კიოკუშინ კარატეს. სამჯერ აქვს მოპოვებული გამარჯვება ტურნირებში, ერთხელ გახდა საქართველოს ჩემპიონი. სტუდენტობის პერიოდში დაწერა თავისი პირველი სიმღერა. 2000 წელს გადაწყვიტა რადიოში მიეტანა სიმღერა არ თქვა უარი, რომელმაც პირველი წარმატება მოუტანა. ამის შემდეგ უფრო მეტ დროს უთმობს თავის გატაცებას და ინტენსიურად იწყებს სიმღერების და ტექსტების წერას. 2002 წელს ის შეამჩნიეს. ამ პერიოდიდან მუშაობს პროდიუსერთან ერთად. გამოშვებული აქვს ერთი ალბომი, გააჩნია 6 ვიდეოკლიპი. ფესტივალ მეგაზე დაიმსახურა წლის საუკეთესო რეპერის წოდება. აქტიურად წერს ლექსებს, აპირებს კრებულის გამოცემას. არის მიზანდასახული ადამიანი, უყვარს კითხვა, ავტომობილები და როგორც ყველა მთიულს, ხინკალი. დაოჯახებული არ არის. აი ესეთია მშრალი ქრონოლოგია. უფრო ვრცლად საკუთარ თავზე და შემოქმედებაზე თავად ჩვენი სტუმარი ისაუბრებს, რაღა თქმა უნდა, ჩვენი პრესგუნდის აქტიური დახმარებით. მე უკვე მესმის კბილების ღრჭიალი მარჯვენა ფლანგიდან, ასე რომ პირდაპირ საქმეზე გადავალ. მოკლედ ბრძოლას, საუბარს, ან თუნდაც სანახაობას 8-1-ის წინააღმდეგ, ან 1-8-ის წინააღმდეგ დაწყებულად ვაცხადებ და დავიწყოთ. ვინ დაიწყებს? რაღაც ყველამ დაიბორცხლა უცბად. რაღაც შეგვაშინა ლექსოს დოსიე. კიოკუშინ კაი კარატეს. წარსულს არ ილეთები რო არ გამოიყენოს, ხო? ესე იგი, მოგესალმები, რადიო ფორტუნა, ხატია შამუგია. იმედი მაქვს კარატეს ილეთებს არ გამოიყენებ დღეს 8-1-ის წინააღმდეგ, ხო? ლექსო, აი შენ აღნიშნე მთელი კვირის განმავლობაში გადის ანონსი ამ გადაცემისა და არის ერთი ნაწილი, სადაც შენ ამბობ, რომ მე წარმატებას მივაღწიე ჩემით და მივაღწიე, იმიტომ ჩემი მსმენელის დამსახურებაო, ხო? ხომ არ ფიქრობ, რომ უფრო უმეტესი წვლილი შენი პოპულარობისა მიუძღვის შენს პროდიუსერს მამუკა ღლონტს და მის საკუთარ არხს პირველ სტერეოს? არა, არ გამოურიცხავ ამ მომენტს, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ტელეპროდიუსერია ხა მაინც მამუკა ღლონტი, ეს ძალიან დიდ რამეს ნიშნავს რა, მან ძალიან დიდი როლი ითამაშა, მაგრამ მე უბრალოდ ესეთი რაღაც აღვნიშნე, რომ აი მსმენელმა თუ არ გაღიარა და მსმენელმა თუ არ შეგიყვარა, მაშინ ვინც არ გინდა გატრიალოს, მე ვფიქრობ, რომ ვერაფერს ვერ მოიტან და მე უბრალოდ მადლობა მოუხადი ამით იმ ხალხს, რომ პოპულარობა შენთვის მოაქვს შენი გაკეთებული პროდუქციის მერე მაინც ხალხს და მსმენელს, თორე ის რომ მამუკა ღლონტმა ძალიან დიდი როლი ითამაშა, ამას მე ვერ უარყოფ. მორალური უფლება არ მაქვს. შენ ასევე სანამ მამუკა ღლონტის და შენი ალიანსი შესდგებოდა, მღეროდი, წერდი სიმღერებს და ფორტუნა პლუსის ეთერში და ასევე სხვა რადიო ტალღებზე ტრიალებდა შენი სიმღერები, ნუ არ ქონდა ჯერ ვიდეო და ამიტომაც მხოლოდ რადიოში, ხო? ნუ ისეთი პოპულარული არ იყავი, ვთქვათ, როგორიც ეხლა ხარ. ხომ არ ფიქრობ, რომ ძალიან დიდი დოზითაც მიეწოდა მაყურებელს შენი პროდუქცია და ნუ როგორც ამბობენ, შეძახილმა ხე გაახმოო და ამიტომაც გახდი ძალიან პოპულარული. არა, აქ სხვანაირი მომენტია, მე ისე ვიტყვი, ხა შეძახილმა ხე გაახმო ნიშნავს, როცა პირიქით კეთდება რაღაც, ანუ უარყოფითი შედეგი რომ მიეღო ეხა ამას და თავიდან ეხა გეთანხმები, თავიდან ის დაწყებითი პერიოდი იყო, ხა პრინციპში მამუკა ღლონთან რომ მოხდა ჩემი დაკავშირება, პირველი ორი სიმღერა მქონდა ჩაწერილი, ნუ არ თქვა უარი გაჟღერდა უკვე რაღაცა, მერე იმას მოყვა გაბედი და მერე მოხდა ჩემი და მამუკას თანამშრომლობა. ანუ ფაქტიურად მე ვიყავი უკვე პირველ საფეხურზე და რაღაცა მაინც უნდა მომხდარიყო, რაღაცა ან მამუკა უნდა ყოფილიყო, ან პეტრი, ან პავლე ვიღაცა უნდა ყოფილიყო და აი ეს ბუნებრივად მოხდა ყველაფერი. ანუ მე მაინტერესებს ეს დიდი რაოდენობას და რაღაცა ნუ ეს თქვენი განსაჯელი ხა თქვენ თუ ესე ფიქრობთ მე ამაზე. აი მე მაინტერესებს შენი აზრი, შენი პროდიუსერი რომ ყოფილიყო სხვა ადამიანი, ანუ ჩვეულებრივი პროდიუსერი, ძალიან ძლიერი პროდიუსერი, როგორებიც გვყავს ასევე, მაგრამ რომ არ ქონოდა საკუთარი ტელეარხი მუსიკალური. შენ იქნებოდი ასევე პოპულარობის პიკში, როგორშიც დღეს ხარ? ნუ საინტერესოა ეხლა მაშინ ის მომენტი უნდა ყოფილიყო, ეხლა ეს ძნელი მიჭირს ეხლა ესე პასუხი გაცემა, ეხლა როგორ გითხრობ? არ ვიცი, ეს აი ხო ესე ფრაზა გამონათქვამი ხომ არსებობს, აი ხვალისა ხვალეზე ხვალე ვიზრუნოთ რო, ანუ მე ეხლა ვიცი დღეს რა კონკრეტული შემთხვევა მაქვს, ეხლა რა არის, რა იქნება, რა არის და აი რა იქნება და რა იქნებოდა, აი ცოტა რთული გასააზრებელია ჩემთვის. შეიძლება ყოფილიყო, შეიძლება არ ყოფილიყო, ესე ანუ ცოტა ადვილად მოვიდა შენთვის პოპულარობა სხვა მომღერლებისგან განსხვავებით, ხო? შეიძლება, არ გამორიცხავ. კარგი, მადლობთ. ლიზა, ინტერნეტ რადიო სანეტი, მე მინდა გავაგრძელო ეს კითხვა, ანუ მოხდა რაღაც ორი რამ მოხდა, პიარი და შეიძლება ითქვას, რომ შავი პიარიც. პიარი იყო ის, რომ დიდი დოზით მიიღო მაყურებელმა შენი სიმღერები, შენი კლიპები, ძალიან დიდი დოზით და ეს იყო პიარი. ეხლა ხდება შავი პიარი, მე ესე მეჩვენება, არ ვიცი, შეიძლება შენ არ ეთანხმები. შავი პიარი იმაში მდგომარეობს, რომ დღეს გამოაცხადეს, რომ მაესტროს ხელმძღვანელმა გამოაცხადა, რომ აი ლექსოზე არის რაღაც დევნა, ლექსოზე არის რაღაც ზეწოლა, აი ჟურნალისტებმა შექმნეს რაღაც ესეთი უარყოფითი აჟიოტაჟი, რომ ლექსო ზედმეტად, ლექსოს კლიპები ზედმეტად ტრიალებს და ჩვენ ავგრძალეთ ლექსოს კლიპები და ჩვენ აღარ გავუშვებთ. შემდეგ ზიან ტელეწამყვანები, მაესტროს ტელეწამყვანები და კითხულობენ მესიჯებს. ხალხი ითხოვს ლექსოს კლიპებს, ხალხს უნდა რომ ლექსოს კლიპები გავიდეს ეთერში. ანუ წავიდა მეორე მომენტი, ხო, უკვე შავი პიარი. ჩვენ აღარ უშვებთ ლექსოს, მაგრამ ნახეთ ლექსო როგორი პოპულარულია, ხალხი ითხოვს მას. ეს ისევ და ისევ ესეთი ხერხი იყო შენი და პროდიუსერის ჩანაფიქრი იყო, რომ ჯერ მივაწოდოთ დიდი დოზით და შემდეგ ავგრძალოთ და ვთქვათ, რომ აი მოითხოვეთ. ჩემი მხრიდან მე ერთს დავამატებ, რომ SMS-ები მართლა მოდიოდა. SMS-ები ძალიან ბევრ მომღერალზე მოდის, ხო, ლუკა? ალბათ არა მხოლოდ ლექსოზე, მხოლოდ ლექსოზე მოდის SMS-ები? რაც მოდის, ყველაფერს ვკითხულობთ. ლექსო, შენი აზრი მაინტერესებს. კარგი, მეორე კითხვიდან არის თუ არის პიარი და შავი პიარი? შენ როგორ ფიქრობ თვითონ ლიზა ამას? არა, მე ვთვლი რომ ეს არის ეს აი ძალიან ბუნებრივად, რა ვიცი, მე უბრალოდ მე ის ადამიანი არა ვარ, რომ აი რომლის პოპულარობის ხარისხიც განისაზღვრება კლიპების ტრიალის სიხშირით. მე ესე ვფიქრობ ჩემს თავზე ყოველ შემთხვევაში რა და აქედან გამომდინარე ძალიან წმინდა ადამიანურად მომივიდა ესეთი განწყობა დამეუფლა, რომ მოდი რა არა მაქვს ის ამბიცია რომ ყოველ დღე ტელევიზორში ვიყო, არც მინდა და არ მინდა და ეს აზრი შევთავაზე და მამუკა დამეთანხმა ამაში და ეს გავაკეთეთ ეხლა შავი პიარია თუ თეთრი პიარია ეს თქვენ როგორც გინდათ ისე განსაჯეთ. ლექსო, თუ კი შენ ჩათვალე რომ აი თუ კი ეს აღიზიანებს ვიღაცას, ხო? აი კერძოდ ჟურნალისტებს ადანაშაულებდით თქვენ. თუ კი შენ ჩათვალე რომ ეს ძალიან დიდი დოზა იყო და ვიღაცას აღიზიანებს, მაშინ გაეშვათ შენი კლიპები ზომიერად ისე, როგორც, ნუ აი მაგალითად დღეში ერთი ან ორი კლიპი. რატო ესეთი რადიკალური მერა, რომ აი საერთოდ არ გავუშვებთ ლექსოს, ანუ რაღაც პროტესტის ნიშანი. რა არის ეს თუ არა შავი პიარი? ერთი რამ მინდა თქვა, ეხლა დღეს არის ფანტასტიკური შანსი. სტუდია მაესტროს ეთერში ვართ მე და თქვენ და ან გადაცემის მერე ეთერის მერე რომ ჩაიხედოთ მათ ფორმატში და გრაფიკში ანდაც და გაარკვიოთ ეს ვინ რა დოზით ტრიალებს. მე ვფიქრობ რომ აი სხვა მომღერალსაც, სხვა რეპერსაც რომ მიეტანა დაუშვათ. პრინციპში ჩვენ ვიმუშავეთ, მე შეიძლება ესე ძალიან ხმამაღალი ნათქვამი გამომიდეს, მაგრამ ნაყოფიერად, ანუ რაღაც გარკვეულ ერთ წელში 6 კლიპი გავაკეთე და ახალი კლიპი ტრიალებს რა, ხშირ ესე თავიანთი გრაფიკი აქვს. მე არ ვიცი სიმართლე გითხრათ რა როგორ ტრიალებს და სხვა მომღერალსაც რომ მიეტანა გაეკეთებინა ეს მე დარწმუნებული რომ იქაც ესე იქნებოდა ზუსტად რა. არა, მე უბრალოდ ვერ მივიღე პასუხი აი მე კითხვის მეორე ნაწილზე, ანუ რა საჭირო იყო ეხლა ეს აკრძალვის მომენტი და ესეთი პროტესტის გამოხატვა. არ საჭიროება, არ საჭიროება ამ შემთხვევაში არ არის, მე უბრალოდ თავი ვიგრძენი ძალიან ისეთ რომ ხალხს რატომღაც არ მოწონს ჩემი კლიპები ესე რომ ტრიალებს და აი ეს რომ საჭიროება არ არაფერი თვითმიზანი ამაში არ ყოფილა რომ. აი ამის შედეგად რაღაცას უნდა მივაღწიოთ. არა, შენ მაინც მიაღწიე ალბათ იმას, მაინც დარჩი ყურადღების ცენტრში, იმიტომ რომ ეხლა ჟურნალისტები წერენ იმაზე, რომ აი ეს განგებ-გამოგონილი ხრიკი იყო და ეს განგებ გაკეთდა იმისთვის, რომ შემდეგ ლექსომ რაღაც დიდი აქცია მოაწყოს ან იგივე კონცერტი და ამ, ნუ შეიძლება ეს ამ ხერხმა გაამართლა კიდევაც. ეს თქვენი ფიქრია და რა ვიცი, ახლა მე ჩემი პასუხი გითხრა და თქვენ როგორც გინდათ ვერ შეგედავებით თქვენ გადაწყვეტილებაში. რეზო კაკულია, ფორტუნა პლუსი, მოგესალმებით ყველას. ერთი ესეთი შეკითხვა მაქვს ისევ ამ თემასთან დაკავშირებით, აი ეს ეგრეთ წოდებული პროტესტი, ხო? მე მაინტერესებს როდემდე გაგრძელდება ეს პროტესტი, ანუ შენი არის ეს დათქმული არის, მე არ ვიცი ეს ვადა. ხო, ნუ ხო და მაინტერესებს როდემდე გაგრძელდება ეს არა, კონცერტი ერთია და ტელევიზიაში კლიპების ტრიალი მეორე, რა შუაშია ერთმანეთთან, მე კავშირს ვერ ვხედავ და რა იქნება ის ფაქტორი? ხო, არა, რა იქნება ის ფაქტორი, რაც აი კი, მე გიხვდი შეკითხვას. შეწყვეტს ამ პროტესტს და გაგრძელდება შენი კლიპების ტრიალი, კონცერტი მე მგონი არაფერ შუაშია. ანუ აქ ის მომენტი, რომ უბრალოდ აბსოლუტურად აქცენტირება ხალხზე, რომ მე თუ ხალხი მაფასებს და მე თუ მსმენელს უყვარ ვარ, ეს გამოჩნდება კონცერტზე. ხო, კონცერტზე ხო მიდიან იმის გამო, რომ ადამიანი უყვართ, ხო? ეხლა ვინც არ გიყვარს იმის კონცერტზე ხო არ წახვალ და აი ეს გამოჩნდება იმით, მეტი არაფერი და აქედან გამომდინარე მერე ბოდიშსაც მოვუხვდი იმ ადამიანებს, ვისაც მართლა გული სურდა ჩემი კლიპის ნახვა და რაღაც შეიძლება იძულებით რაღაც ანუ ესე იგი კონცერტზე თუ მოვიდა ბევრი ხალხი, შენ აღადგენ კვლავ შენი კლიპების ტრიალს, ესე მივხვდი, ხო? აი ამდაგვარად. აი და არ მოვიდა იმდენი ხალხი, რამდენსაც შენ ელოდები ვთქვათ კონცერტზე? ეს მაჩვენებს ესე იგი, რომ მე ესე იგი ნამდვილად არ ვარ ტრიალ ეთერში. ასე, კარგი, ეს ერთი შეკითხვა დავწერ განცხადებას და წახვალ, ხო? ნუ გისურვებ რომ გაივსო, სად აპირებ კონცერტის ჩატარებას? სად აპირებ? სავარაუდოდ სპორტის სასახლეში. ხო და გისურვებ რომ ესე იგი გაივსო სპორტის სასახლე, მეც მოვალ რა თქმა უნდა. ცალი თვალით მაინც შევხედავ. ხო, და მეორე შეკითხვა და ამით დავამთავრებ, აი ხა იგივე მსოფლიოში აი შენ ხარ რეპის წარმომადგენელი, ხო? აი როგორ ვადევნი თვალყურს მე პირადად მსოფლიოში, მსოფლიოს მასშტაბით, აი ამ რეპმენებს, იგივე ამ რეპ მუსიკის წარმომადგენლებს ეხლა ყოველდღიურად მაქვს შეხება, ვისმენ მათ სიმღერებს, თვალყურს ვადევნებ ტელევიზიით აი ესეთი საერთოდ რეპში ესეთი აი მოსულა, ასე რო ვთქვათ, აი ეს რაღაც ესეთი სასტავები, ანუ აი ძალიან მეგობრულად არიან ერთმანეთთან, აი ეს სხვადასხვა რეპერები, იგივე ვთქვათ Snoopy და 50 Cent-ი, Eminem-ი D12 თან Division Ops და ვირჟაობენ ერთად თუ რაც არიან, მეგობრობენ. იგივე ჩვენთანაც ვთქვათ შავი პრინცი, ღამურა, ჯოკერი, რაღაც შენ თითქოს რაღაც ხარ ცალკე, მარტო მდგომი და ეს ამ რეპის კანონებს მე მგონი ეწინააღმდეგება და რატო ხარ აი ესე განცალკევებული და რატო არ ხარ ვთქვათ, აი რატო არ არის შენს გარშემო კიდევ ვთქვათ რამოდენიმე რეპერი, აი ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ ეს მე მგონი რეპში ესეთი მიღებულია, ხო? ცოტა იმით ჰუმორობით ვიტყვი, თუ არ ვცდები მარტინ ჰაიდეგერს აქვს ნათქვამი ესეთი ფრაზა, რომ მე ვარ ამ სამყაროში გადაგდებული, უღმერთოდ მიტოვებული არსებაო, ნუ ეს ბრწყინებში და მე მარტო ვარ, ეხლა იცი როგორ არის? ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხო, არა, ეს საიდან იცით? ხო, ნუ არ ეს არ ნიშნავს, რომ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ ყველა ის არა, უბრალოდ ჩემს ახალ სიმღერაში შენ ახსენებ ეს სიტყვა მეფე და მე მეგონა რომ ხატია მაქედან რაღაცა იცოდა ეს. ეხლა არ თქვა რომ მე ჩემი დაწერილიაო რა შენ სიმღერაში. არა, სიმღერაში არის გაჟღერებული ესეთ ფრაზა და მეთქი ეს სიმღერა ცნობილი საიდან არის, როცა არ გამოსულა. არა, მე ის კი არ მქონდა მხედველობაში ვთქვა შენ არ მეგობრობ მათთან, მაგრამ არ ჩანს ეს, აი არც ტელევიზიის მხრივ, არც არავითარ თქვა საერთო პროექტი ამ ხალხთან. მე მარტო ვაკეთებ ჩემ საქმეს და თორე მეგობრულად ასე ვთქვათ ადამიანურად ყველას პატივს ვცემ და რაც მეტი ადამიანი გააკეთებს და მეტი მეგობრებს ერთად და მეტი ჯგუფები იქნება ეს და სურვილი არ გამოუთქვამთ შენთან თანამშრომლობის? რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში აქამდე არა და შეიძლება მე თვითონ ადამიანი ვარ ისეთი რომელსაც უბრალოდ ინდივიდუალური რაღაც ეს მახასიათებს. კარგი, მადლობა. Больше вопросов не имею. Пока. მოგესალმები ლექსო, ლალი ფაცია, ჟურნალი თბილისელები. რა თქმა უნდა, აზრს გავაგრძელებ იგივეს დაახლოებით. შენ ადანაშაულებ რატომღაც ჟურნალისტებს და ჩვენ გვადანაშაულებს ამ კლიპების აგრძელვასთან დაკავშირებით. ამის მაგალითი მაქვს მე ასეთი, როდესაც ერთი კვირის წინ დაგირეკე და კითხე ამის შესახებ. ხო მიაღწიეთ ჟურნალისტებმა თქვენს ასო, ხო გაიტანეთ მაინც თქვენი. მე ნამდვილად არ ვცდილვარ ამას, რომ ლექსო აეკრძალა ვინმეს და მისი კლიპები შეწყვეტილიყო პირველ სტერეოზე, ნამდვილად ვაღიარებ ამას გულწრფელად. შენ თვითონ ხომ არ ხარ ამ საქმეში დამნაშავე, შენ თვითონ ხომ არ გადაუხვიე შენს კურსს, დარწმუნებული არ იყავი მე მგონი რაღაცეებში. კარგად. კონკრეტულად? აი მე მგონი მზად არ იყავ იმისთვის, როდესაც მოდიხარ შოუ ბიზნესში. მზად არ იყო პოპულარობისთვის. პოპულარობისთვის მე ასე ვფიქრობ. არა, მზად არ იყო ამაში ერთგვარად გეთანხმებით, რომ რაღაცა მე ეს პოპულარობისთვის არ დამიწყია ჩემი საქმე, უბრალოდ რა ვიცი, მიყვარს წმინდა ადამიანურად. მე აი რა ვიცი, რეპი მიყვარს და სახლში ყოველთვის ვუსმენი და ყოველთვის რომც არ ვიმღერო და ეთერში კლიპი აღარ გავიდეს, მაინც ამ მუსიკას მოვუსმენ. ცხრა ლახვარი რომ დამარტყა ცხრა ნომერში. მაინც ლექსებით გელაპარაკე. ციტატებით გელაპარაკე. მაინც მოვუსმენ და ხო, ანუ ეს რაღაცა გამოვრიცხო თავიდანვე, რომ მე ეს არ მქონია და უბრალოდ იმდენად მრავალჯერ გაიჟღერა, რომ აი ლექსენის კლიპები ტრიალებს და აი ლექსენის. იცი რა არის ლექსო, უკაცრად. აქედან გამომდინარე და ნუ ჟურნალისტების პირიდანაც ხო გაჟღერებული. ჟურნალისტი ყოველთვის იტყვის თავის სათქმელს და არ ექნება ყოველთვის ტკბილი სათქმელი. ეს ამაში დარწმუნებული უნდა ყოფილიყავი, როდესაც მოხვედი შენ შოუ ბიზნესში, ჩემო კარგო. კი ბატონო, ეს თქვენი ხა მე თუ რაღაცა მეწყინა ან რაღაც ეს არა, საბოლოო ჯამში რატო გვაბრალებთ ჩვენ, რომ ჩვენ არა, ესე არ არა, ესე მკაცრად არ როგორ გეკაცრებთ, არ გაბრალებთ მე თქვენ. უბრალოდ ესეთი რაღაცას ვთქვი, რომ აი ჟურნალი ხა ხომ რა ვიცი, თუ კი ინტერვიუების დროს მეგობრობთ ხოლმე, ხო შეიძლება მეგობრულადაც გითხარით, რომ. ა მეგობრულად. კი, რა თქმა უნდა. კარგი. ნიკა ხაჩიძე, ჟურნალი ბომონდი. ამ თემასთან დაკავშირებით ერთ რაღაცას დავამატებ. სხვათა შორის ბომონდისთვის მიცემულ ინტერვიუში ერთ ციტირებას ვაკეთებ, ესეთი ფრაზა თქვი. ვინც რა არ უნდა თქვას ჩემზე, ყველაფერი ფეხებზე მკიდია. აი ეს ფრაზა იყო ციტირება და აი ამის მერე თუ ყველაფერი სხვისი ნათქვამი ფეხებზე კიდია, რატო გაითვალისწინე, რომ რაღაც აგეკრძალა შენი მუსიკა ეთერში? არა, ოდესმე რა მაქვს ნათქვამი ეხლა ეს ხო ძნელია. არა, სხვათა შორის ოდესმე არა, რაღაც ორი თვის წინ იყო. ხო, მაინც ოდესმე არა და იმიტომ რომ არა, უბრალოდ ახლა მე გეტყვი ამაზე პასუხს. თვითონ ჩემთვის ხო, როგორც ადამიანისათვის, ყველას აქვს ხო ჩემი შინაგანი სამყაროსათვის შეიძლება არ ქონდეს. შეიძლება ურთიერთობაში რაღაცა ძალიან თავაზიანად კი, მაგრამ გულის სიღრმეში გავიდე მე და ვთქვა, ადი ერთი რეები დამიწყო ამან. და ანუ გულის სიღრმეში დავიკიდო ფეხებზე და ეხლა როცა ადამიანი რაღაცას გეკითხება, ხო, მე შეიძლება ის ჩემ თავში სხვანაირად მივიღო, მაგრამ შენ სხვანაირად გაგრძნობინო, რომ კი ბატონო, კარგი, რახან ესე არ გინდა და მე შენ არ მოხწონვარ და ბავშვად არ მაფასებ, კი შენი ნება შენი. აი ანუ სხვისას ნაკლებად ითვალისწინებ. არა, ვითვალისწინებ, უბრალოდ აზრით კომპეტენტური უნდა იყოს და ამასაც ვაქცევ ყურადღებას რა. საღამო ლექსო, ჟურნალი რეიტინგი, ნინო მურგულია. მას შემდეგ რაც ლექსო გამოვიდა სცენაზე და მას შემდეგ რაც გაიხსნა დათო გოგიჩაიშვილის ღამის შოუ, შენ ხარ ნახსენები მილიონჯერ თუ მილიარდჯერ არა, ხო? თან სულ უარყოფით კონტექსტში დამცინავად, როდესაც დათო გოგიჩაიშვილი ამბობს ლექსენს, იქ უკვე მთავრდება ყველაფერი, არანაირი ხუმრობა ამას არ ჭირდება, კვდება ხალხი სიცილით. შენი აზრით რატო? და კიდევ ერთი, შენ ხარ სენი და გვეხსენი ლექსენი, ასეთმა ფრაზებმაც გაიჟღერა შენს მიმართ, იყო ნათქვამი. რა კომენტარს გააკეთებდი ამასთან დაკავშირებით? აბსოლუტურად მე ძალიან ბუნებრივად ვღებულობ, იმიტომ რომ იმ გადაცემის ფორმატიც ეს არის, იმ ადამიანის მაგრამ შენ ყველაზე მეტად გახსენებენ, ამას გეკითხები უბრალოდ. არა, ესეც კარგია, ახლა სულ კარგი ხო არ უნდა თქოს ადამიანმა შენზე და ზოგმა ცუდი ხო. ანტირეკლამა უფრო დიდი რეკლამა გამოდის ამ შემთხვევაში. ხო, ეხლა კომერციული თვალსაზრისით მე არ ვსაუბრობ ეხლა აქ უბრალოდ მე შეკითხვას ვპასუხობ, რომ მეც ბევრჯერ მინახავს და მეც ბევრჯერ გამიცინია რომ მეთქი და ეს ადამიანის საქმეა რა ეხლა რა ჰაბიტუსი და გამომეტყველებით იმ ადამიანის საქმეა ეს და აი ლექსენი რო ამბობს როგორც თქვენ ამბობთ, იმიტომ ამბობს რომ ეს უნდა გაეცინოს ხალხს. შეიძლება რომ ხალხი ლექსენზე არც იცინოს და ლექსენს რომ ამბობთ, უნდა ვიცინოდეთ თუ აი ვერ ხვდები უბრალოდ არა. არა, გოგიჩაიშვილის პირიდან რო ამბობს უნდა ვიცინოდეთ. აა, ესე იგი სკამი რო თქვას გოგიჩაიშვილმა ჩვენ უნდა გავიცინოთ თუ რა? არა, რაღაცა აზრი არ დევს უბრალოდ და ნუ აზრი არ თქვენ გამოიტანეთ რა აზრი დევს. ვერ გამოვიტანთ თუ არ დევს აზრი უაზრობიდან აზრს ვერ გამოვიტანთ. ხო არ ვიცი მე ვერ გიხსენებ. ვინ არის რეპერი? შენი აზრით? ძალიან ზოგადი ფრაზაა. არა, ზოგადი კითხვა. რეპერი არის თუფაქის როგი. არა, ვინ არის? არა, მე არ გეკითხები პიროვნულად. მე გეკითხები, ჩამოაყალიბე, როგორია რეპერი შენი აზრით? ეტიმოლოგიური მნიშვნელობა რეპერის. არა, ეტიმოლოგიური არა. სიტყვის გენეზისი ეხლა მე რეპის ამას მაგრამ მე გიყვით, კი. ჩვეულებრივი ესე ვიტყვი პირდაპირ, აბსოლუტურად ჩვეულებრივი ადამიანი, აი როგორც თქვენ, როგორც ლუკა, როგორც სხვა ადამიანები, უბრალოდ მღერის იმ სტილს და იმ ჟანრს, რომელსაც ქვია რეპი, და რომელიც არის რიტმული მუსიკა, ამ რიტმულ მუსიკაზე რიტმული მუსიკა და რიტმული ტექსტი და აი ეს ადამიანია რეპერი. მე ვერ დაგეთანხმებით, რეპერი არის ადამიანი, რომელიც მღერის თავის ცხოვრებაზე, უფრო სწორად რეპავს თავის ცხოვრებაზე და ეს ცხოვრება სხვებისთვისაც არის საინტერესო, ხო? რეპერი ჩემთვის მაინც ზანგია, რა ვქნა, ასე ვფიქრობ. ემინემს თუ ვიტყვით, ემინემი გაიზარდა ზანგებთან და ამ შემთხვევაში ეს ერთი გამონაკლისია და ჩვენ ამას აღარ ვახსენებთ, ხო? შემდეგ, რომ აი ემინემი რადგან თეთრია და ის რადგან რეპერია, ლექსენიც შეიძლება იყოს რეპერი, ხო? ესე არ არის. აი რამდენიმე პატარა შეკითხვას დაგისვამ და ჩემს კრიტერიუმებს გეტყვი. როდესმე თუ გიტარებია იარაღი? არა, ოქროაშვილის გამოგზავნილი არ ვარ. ეთერი გათიშე. არა, ეთერს ვერ გავთიშებთ ნამდვილად. არა, მერე რა, ახლა აუცილებელი არის იარაღი. არ გიტარებია იარაღი, ხო? ნარკოტიკებით თუ გივაჭრია როდესმე? არა. არა, ნარკოტიკები თუ გაიკეთებია? არა, მე ჯანსაღ. მაშინ რანაირი რეპერი ხარ მითხარი ეხლა? ხო და აი იცი რა არის, არსებობს ტრადიცია და არსებობს ნოვაცია. და ტრადიციაში ზოგჯერ რაღაც ის ნოვაციის უნდა შეიტანო, რომ რაღაც ფორმას ეს არის აბსოლუტურად მოძველებული მოდელი, რომელიც არანაირად არ არის მოძველებული. იმიტომ რომ აი მაგალითად უახლოეს ხანებში გამოვიდა Snoop Doggy Dogg-ი, რომელმაც განაცხადა, რომ აბსოლუტურად ჯანმრთელ ცხოვრებას უნდა მიყოს ხელი და მარიხუანის მოწერასაც კი დაანება თავი და ასე მსგავსი რაღაცეები და ნუ ეხლა ეს ხო ინდივიდუალური არჩევანია, ეხლა ბიოლოგიურად და ფიზიკურად მე რით მივიღებ სიამოვნებას, ეს ხო იმის გადასაწყვეტია, ეს უბრალოდ არ გამორიცხავს იმას, რომ აუცილებლობით არ არის განპირობებული ნარკომანია, ნარკომანი და ასე ვთქვათ, იარაღის მატარებელი ადამიანი რომ უნდა იყოს რეპერი, აუცილებლობით არ არის განპირობებული. აუცილებლობით არის და გეტყვი რატო, იმიტომ რომ ყველა ჟანრის მომღერალს აქვს თავისი ცხოვრების წესი, ეს არის ეს. მაშინ გეთანხმებით, ეს თქვენი აზრია და თქვენაც. არა, კი ბატონო, მაგრამ ეს ჩემი აზრი არ არის, მარტო მსოფლიო შოუ-ბიზნესში ხდება ესე, ხო, რეპერები არიან ადამიანები, რომლებიც ერთმანეთს დაჭრიან 900 ჯერ, მერე იქ მართლა მეგობრები. რო გავალ ერთ-ერთიან აუცილებლად იარაღს ვიყიდი. ხო, ნარკოტიკებზე დავჯდები. არა, ეს არის რეპი, მე ამას ვგულისხმობ. რეპი არის ესე და ამაზე მღერიან და შენი ნათქვამი ამ შემთხვევაში, შენი რეპი არ არის ჩემთვის რეალური. ანუ ლექსო აკეთებს ამ შემთხვევაში ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდას. არ უნდა იყოთ ნარკომანები, არ უნდა ატაროთ იარაღი, არ უნდა დაჭრათ ერთმანეთი. მე მგონი ლექსო თვითონაც კარგად პაციფისტი ადამიანია. დახმარება არ სჭირდება. ეს ლუკას აზრი იყო და აი თქვენი აზრია და მე უბრალოდ მე მაქვს ჩემი პოზიცია, თქვენ თქვენი პოზიცია ამ შემთხვევაში. არა, კი ბატონო, მაგრამ ეს არ არის მარტო ჩემი აზრი და ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ როკერებს თავისი როკერი არ შეიძლება იყოს ჯანსაღი ცხოვრების მომხრე. აი ესეა, ესე ხდება ეს, ყოველთვის ესეა და ამას ვერ გადაუხვევთ ვერანაირად. ამიტომ არ მიმაჩნიხართ რეპერად. აი ამას არის მეორე მომენტი კიდე, ნუ ქვეყანას გააჩნია და კულტურას. ესე იგი ნინოს აზრით რეპერი უნდა იყოს ადამიანი, რომელიც არის ნარკომანი. არა, ნარკომანი არა, უბრალოდ ეს არის მათი ცხოვრების წესი და ამაზე რეპავენ ისინი და ამით არიან ისინი საინტერესოები. 50 Cent-ი ჩემთვის იმიტომაც არის საინტერესო, ის 9 ჯერ იყო დაჭრილი. და არა მარტო იმიტომ, რომ ის რამდენიმე სიტყვას ერთმანეთს გადააბამს. აი ამაზე მაქვს საუბარი. მოყევი. ლექსო. არ მინდა. ფილოსოფია და რეპი არის ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული რამ, ხო? თუ არ მეთანხმებით? არა, მე ვფიქრობ აბსოლუტურად სინთეზში. სინთეზშია, არა, ქუჩის ფილოსოფია და ქუჩის ცხოვრების ფილოსოფია კი, ისევ იმ კითხვიდან გამომდინარე. მაგრამ როდესაც ადამიანი კითხულობს ლაო ძის დაო დე ძინს, მას უფრო მეტი მიზანი უნდა ქონდეს ცხოვრებაში, ვიდრე ის, რომ მისი კლიპები მაესტროზე ან სხვა არხზე ტრიალებდეს და რაღაც მარტივ ტექსტებს წერდეს და აი ესე აწოდებდეს თავის მსმენელს. მე მგონი უფრო დიდი მიზანი უნდა ქონდეს შენ, ჩემი აზრით. ნუ ახლა მიზნებზე საუბარი სხვა არის. ახლა მე რა მიზანი მაქვს, ეს ჩემთვის დავიტოვებ, ამას ამის უფლებას მომცემთ იმედი. კი ბატონო. მე რა მიზნები მაქვს, ამის პასუხგაუცებელი დარჩება. არა, მე გავეცი პასუხი შესაძლებლობის დაგვარად, როგორც, იმიტომ რომ რაც ეგ იგივე უნდა გავცე და ამიტომ მადლობთ. მადლობთ. შეიძლება? რამაზ ხატიაშვილი სტუდია მაესტრო. პირველ რიგში მინდა რომ გავანეიტრალო, ესე იგი ვაპირებ რომ მაგრად გაგპრესო ცოტა ხანში, მაგრამ ჯერ შენ მხარეს დავიჭერ იმ გოგი ჩაიშვილთან დაკავშირებით რომ ვლაპარაკობდით ღამის შოუს და სკამზე რო იხუმრო ძალიან მაგარი ხუმრობა რო გაარტყა 10 ჯერ მე-11 უბრალოდ სკამს რო ეტყვი აუცილებლად გაგეცინებ. ეხლა მე ისევ მინდა დავუბრუნდე შენ პროტესტს. კაი. წეღან შენ თქვი რომ შენ ხარ მუსიკოსი რომელსაც არ ჭირდება რომ ხშირად იყოს ეთერში, ისედაც თავისი ეს. მე ერთ მაგალითს მოგიყვან უბრალოდ. არის ესეთი ძალიან ცნობილი ლეგენდარული მუსიკოსი ერიკ კლაპტონი, რომელმაც რამდენიმე წლის განმავლობაში, რომელსაც რამდენიმე წლის განმავლობაში ჰქონდა ჩავარდნა. ნუ გადავარდა ნარკოტიკებში, ალკოჰოლში, ასე შემდეგ და დაივიწყა ხალხმა. და მერე დაჭირდა 2 წელი თუ 3 წელი ვიღაცებთან, სხვებთან ერთად გამოდიოდა კონცერტებზე, რომ ისე ხალხისთვის თავი შეეხსენებინა. ეს დაჭირდა ერიკ კლაპტონს. და მე არა ხო მიხვდი რასაც მიკითხები. მე გეუბნები შენ არ გეშინია რომ აი რაღაც პერიოდი გავა და უბრალოდ ხალხს დაავიწყდები. და მერე ჩაატარებ კონცერტს და აღმოაჩენ რომ მოვიდა ერთი კაცი მარტო, ან ორი. არ გისურვებ რა თქმა უნდა ამას, მაგრამ თან საქართველოში ვარსკვლავები როგორც მალე ინთებიან, ასევე მალე ქვრებიან ხოლმე. წესით და რიგით. კი არა, ეს გასაგებია და ეს უბრალოდ ამას დრო გაჩვენებს და რა ვიცი ეხლა, ან წინასწარ ეხლა არ ვფიქრობ ამაზე, რომ აი გაიმრუც და დავავიწყდები მსმენელს და მე მგონი მე ჩემ ისეთ რაღაცა უნდა ისე უნდა გავაკეთო სწორედ და იმიტომ უნდა ვიყო კარგი და მსმენელს მოვეწონო, რომ ყოველთვის ვაკეთო ისეთი რაღაცა, რომ დავრჩე და ეხლა ესეთი რაღაც კლიპების აკრძალვით და იმით თუ ადამიანებს დაავიწყდები, ეს უკვე სხვა საკითხია და სხვა საქმეა ხო მე ამას არ ვუყურებ ამ კონკრეტულ ესე იგი დასავიწყებელი ხარ ამ არა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამას არ ვუყურებ, არ ვფიქრობ, რომ დავავიწყდები, ანუ ჩემ საქმეს მაინც ვაკეთებ ისე და შეიძლება ისეთ სხვანაირი რამე გავაკეთო აბსოლუტურად ქუჩაში გამოვიდე რამე სხვა მე ვიმღერო შეიძლება ხო აი ეს წინასწარ ხო და შორს ვხედავ მე აი ამ იმას ჯერ ხო არა ვარ ეხლა იმ ეტაპზე რომ ესე იყოს ეხლა და ერიკ კლეპტონამდე მივიდე ჯერ. გავიგე და კიდე ერთი შეკითხვა უფრო სწორად ისევ იმავე საკითხზე. ძალიან მეუცნაურა არის ეს სიტყვა არსებობს მეუცნაურა? ეს ფორმა ხო? ძალიან მეუცნაურა ის რომ შენ ესეთი პროტესტი გამოხატე ჯერ ერთი, იმიტომ რომ რამდენიმე ჟურნალისტმა გითხრა რომ შენი კლიპები ძალიან ხშირად ტრიალებსო და ამიტომ პროტესტი გამოხატე უცბად და მორჩა აღარ მინდა არც ერთ კლიპს აღარ გავუშვებ და ცოტა რაღაც კომპლექსის ამბავი ხო არ არის? ხო არ დამაკომპლექსა რამე? ხო, აი ვთქვათ, აი არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ერთი ადამიანი რაღაცას ეტყვის და უკვე იმის გავლენის ქვეშ ექცევა და გონია რომ მორჩა. იქნებ შენ იმიტომ ხო არ თქვი ამ ყველაფერზე უარი, რომ უბრალოდ დიდი მოთხოვნა იყო, ასე ვთქვათ. არა, პრინციპში შეიძლება ეხლა მე მაინც და მაინც არ მომწონს ხოლმე ხო რაღაც ძალიან რომ ვექცევი რა ყურადღების ცენტრში და უბრალოდ შეიძლება წმინდა ადამიანური შინაგანიდან ხო რა თვალსაზრისით იყოს ეს განპირობებული, რომ და უშუალოდ ან რაღაცა უბრალოდ თავმოყარეობა მაქვს ისეთი, რომ არ მინდა რომ უბრალოდ რაღაცა ესე ცუდით მახსენო და ცუდით ბრჭყალებში ხო რა თქმა უნდა რომ აი ესე ხშირად ტრიალებ და გაბერილია და რაღაცა და შეიძლება ამის აქედან არის გამოწვეული. იქნებ ეს სარეკლამო ტრიუკიც იყო ერთგვარი, იმიტომ რომ ახლა ხალხი უკვე იმას ამბობს, რომ აი მე რატომ არ ტრიალებს ლექსზენი ეთერში და ძირითადად ამაზე მიდის საუბარი. მე რა ტყუპ რომ გამოდის რომ რაღაცა ჯაჭვურად იებნება ერთმანეთს ყველაფერს ერთმანეთს და ცხოვრებაა რა ვქნათ მაშინ ყველაფერი უნდა დავანგრიოთ და არც არაფერი არ უნდა გავაკეთოთ. ან ჯაჭვს ვერ გავიქცევით, იმიტომ რომ შეკითხვა აღარა მაქვს, მაგრამ ბოლოს ისევ დავაბალანსებ ამ ყველაფერს და გეტყვი, რომ ძალიან, ასე ვთქვათ, თავისებური მუსიკოსი ხარ და გისურვებ წარმატებას. დიდი მადლობა. როდის ბრუნდები ლექსო? ეთერში, კლიპებით. იციან აი აქ. 7 მაისს კონცერტზე მიღებული შედეგის შემდეგ ვნახავთ, როდის დაბრუნდება ლექსზენი. საშა. ლექსო, მოგესალმები, საშა კაცმანი, რადიო პროდიუსერი. ვიზიარებ შენ მისწრაფებას ლექსუსისადმი. მანქანის? ხო, მანქანის, ხო. სხვათა შორის მინდოდა ეს ხაზი გამესვა. სხვათა შორის რიფმაში ლექსიკონიც ჯდება. ლექსო, შეიძლება ჩაიდო მანქანაში, ისიც შეიძლება გამოგადგეს. რაში ვერ გავიგე? ლექსიკონი მე უბრალოდ ვგულისხმობ, რომ თუ საუბარი მიდის იმასთან დაკავშირებით, რომ შენ გიყვარს მოგზაურობა, შენ გიყვარს ასე თუ ისე ლამაზი ქალბატონები და ასე შემდეგ, შეიძლება ფრანგული ენით გააკვირო, შეიძლება გერმანული და ასე შემდეგ. მე ეხლა მინდა უბრალოდ მუსიკაზე გესაუბრო, რადგანაც ეხლა მე როგორც გონია, მე რა შთაბეჭდილება შემექნა უბრალოდ, რომ უბრალოდ შენ ვერ ზიხარ ამ, როგორც ამბობენ, ობრაზში ამ რეპერის, რა ჩვეულებრივ ძალიან წყნარი, ძალიან ესეთი, როგორ გითხრა, დალაგებული, მშვიდი რეპერისთვის უჩვეულოა, გასაგებია. თეთრი რეპერი, ნუ ეხლა წარმოიდგინე, რომ აიღოს 50 Cent-მა სიტყვაზე, ნუ ან ვიღაცა ზანგმა ბანჯო და დაუკრას ქანთრი, ხო? აი, ნუ მაგალითისთვის მომყავს. უჩვეულო იქნება დამეთანხმე, ხო? ეხლა ქანთრი ზანგი არც ერთი არ უკრავს. ორი მაგალითი იყო სულ, ეს იყო Vanilla Ice 92 წელს, Ice Ice Baby იყო პირველი ზანგური, ვთქვათ, მუსიკა თეთრების შესრულებაში და შემდეგი იყო Eminem. ნუ Eminem მე როგორც ვფიქრობ, უკვე ჩამოყალიბებული იყო და გაშვებული იყო, აი ზუსტად ისეთივე პროდუქტს სიტყვაზე შთაბეჭდილებას მიტოვებ მე და როდესაც ჩემი კოლეგები გისვამენ ესეთ ტექნოლოგიურ კითხვებს, მე მგონი ეს კითხვები შენთან არ არის, იმიტომ რომ შენ ყავს ძალიან დიდი ზურგი შენი პროდიუსერის სახით, რომელიც ასევე ფლობს მუსიკალურ ტელევიზიას, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის იმაში, რაც რომ შენ გახდე დღეს ის რაც ხარ. მაგრამ მე როგორც ვფიქრობ, ამავე დროს ეს ზურგი შენ გრჩდილავს რაღაცაში და რაღაცაში შენ გზღუდავს. აი ამაზე მინდა გესაუბრო, რამდენად შენ გიჭირს ამ ობრაზში, რომელიც შენთვის შექმნა ამ შენმა პროდიუსერმა, ამ არხმა, ბევრმა რაღაცამ გიკარნახა, ხო? მე როგორც ხვდები და ბევრ რაღაცაში გზღუდავს, შეიძლება ტანსაცმელში, შეიძლება წასვლაში, შეიძლება მოსვლაში, იმიტომ რომ შენ მუშაობ, შენ დღეს ხარ ინდუსტრიაში, შენზე კეთდება ფული. ხო? ესე ვთქვა. ხო და აქედან გამომდინარე მე მაინტერესებს თუ რამდენად გზღუდავს შენ ეს და რამდენად რაღაცა დარჩა სიტყვაზე ის რაც შენ მაინც გინდა რო თქვა, მაგრამ არა გაქვს ისეთი ღია შესაძლებლობა. კი ბატონო, არა ერთი რაც პირველი შემიძლია თქვა რომ თქვენ გინდათ ეს კი მე ვიხმარ ჟარგონს და გეკაჩავოთ და ის დავიწყო რა ქვია. არა, კაჩაობა. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა და მოკლედ ვიპასუხებთ რომ ნამდვილად არავინ არაფერში არ მზღუდავს და მათ არის ისეთ მაკმაყოფილებს რა. როგორც ვატყობ, ლექსი პროვოკაციებზე არ ეგება და იქნებ რომელიმე ჟურნალისტმა მაინც მოახერხოს. რაღაცნაირად გავაგრძელებ საშას. ლექსო, აი ეხლა გისმენდი და უბრალოდ ერთი ისტორია გამახსენდა, ალბათ გეცოდინება ესეთი ამერიკელი მწერალი იყო მარკ ტვენი. ერთხელ მან მიიღო ესეთი წერილი. შეიძლება არ ვიცოდი. არ ვიცი, შეიძლება არ იცოდი. ლექსო არ გეწყინოს. არა, ნამდვილად ეს რა თქმა უნდა. წერილში იყო ერთადერთი სიტყვა. ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ მეგონი იყო სიტყვა იდიოტი. მარკ ტვენმა არ დაიწყო ძებნა, ანუ ვინ გამოუგზავნა იქ რაღაც შენ როგორც თქვი გაქაჩვა და რაღაცები. კაჩაობა. კაჩაობა, ხო. მარკ ტვენმა თქვა ერთი ფრაზა, რომელიც შევიდა მერე არ ვიცი, ანალოგებში ჟურნალისტიკის და ასე შემდეგ. თქვა ერთი ფრაზა, რომ პირველად მივიღეო წერილიო, სადაც ტექსტი არ არის და მხოლოდ ხელმოწერაა. ეს იყო ესეთი კარგი პასუხი, მე მესმის, რომ ეს იყო მარკ ტვენი და ძალიან ხო, ძალიან შორს ვართ, მაგრამ ლექსო, შენ ხარ მუსიკოსი, ავტორ-შემსრულებელი, წერ ლექსებს. და აი ბოდიში და რო გისმენ, ხო, არა მხოლოდ დღეს და აი საერთოდ რო გისმენ. მე ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ შენ არა გაქვს იუმორის გრძნობა. ანუ შენ, არა, შენ კი იცინი, მაგრამ პასუხს აი ესეთი რაღაც ენამახვილობით, აი რაღაც ისეთი, ხო, როგორც უპასუხებ და კაცს რო სათქმელი აღარ აქვს, ისე რო უპასუხებ, ხო? იგივე გოგი ჩაიშვილზე თუნდაც, ხო? ვერ ვხედავ მე შენს პასუხებში. მშრალზე კი არა, იუმორს ვერ ვხედავ ვერანაირს. ყველას კი არ აქვს ეს იუმორის ესე იგი, რეპერს აუცილებლად უნდა ახასიათებდეს იუმორის გრძნობას ყველაფერთან ერთად. ანუ შენ ენამახვილი უნდა იყოს. შენ აღიქვამ ყველა რეპლიკას ძალიან სერიოზულად. აი ამის თქმა მინდოდა მე ლექსო რა. თუნდაც ჟურნალისტებისგან, თუნდაც ის რაც ხდება სხვა ტელეარხებზე, როდესაც შენ არ დედა დავითი თუ რა. ვღებულობ ისე სერიოზულად, რომ სულ იყურები რაღაც მუსკულებზე, რომ აბა წავიდე, საქმე გაურჩიო და რაღაცა. იქნებ უფრო მსუბუქად უნდა, იქნებ ისე უნდა უპასუხო. არა, იქ სიუჟეტში ხო იყო მთიული. მთიული ხარ? ანუ ესე ძალიან კოდირებულად არის ჩვენში ესეთი რაღაცეები მთიულებში, თორე აი ბუნები და იქ როგორც შემიძლია ხუმ. მთიული რეპერი. არ ვიცი. ნუ უბრალოდ სასურველი იქნებოდა, რომ შენ უფრო მომზადებული იყო. მაქსიმალურად აქცენტს გავაკეთებ მომავალში ჩემს იუმორზე. შენს მიმართ უარყოფით რეპლიკას რო გაიგონებ, ეს უბრალოდ აი მარკ ტვენივით თუ არა, ნუ მიახლოებით მაინც რაღაც იუმორით რო უპასუხო. უფრო კარგი იქნებოდა შენი იმიჯისთვისაც. აა, ეხლა უფრო ჩავწვდი და თუ შეიძლება კითხვას თუ მომცემენ უფლებას, ლექსო, აი ცნობილი ფაქტია. ხო, მე მგონი უკვე დროა რომ ლექსოს შემოქმედებაზე ვისაუბროთ. შემოქმედებაზე არ ვიცი. სხვა საკითხებს შევეშვათ. შემოქმედებას რაც ეხება, ლუკა, არ ვიცი, შენ რა გინდა რომ მე ის კითხვა დავუსვა, რაც მქონდა ჩაფიქრებული. შემოქმედებაზე მე ის ვიცი, ლექსო, რომ ქუჩაში დადიან ბავშვები და მღერიან ხელები მაღლა და მაღლა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ყოველ შემთხვევაში ხასიათის თვისებები დამახასიათებელი თვისებები ამ შემთხვევაში არ არის მთავარი. ჩვენ არ ვდავავთ იმაზე, რომ ძალიან ნიჭიერი მუსიკოსია და აი ამ თავის სფეროში, ჰიფ-ჰოპში ნამდვილად რაღაც ღირსეულს აკეთებს. მე მომწონს ლექსოს სიმღერები და რატო უნდა ვილაპარაკო მის შემოქმედებაზე უარყოფითად? არ მსურს. მე სხვა რაღაცაზე ვისაუბრებ, თუ შეიძლება. თუ მომცემ ამის უფლებას. ნებას გაძლევ. კითხვა მაქვს ესეთი. კოლეგები ხშირად არ გაღიარებენ, მაგრამ ეს ის კოლეგები არიან, რომელიც უფრო აი ესტრადას წარმოადგენენ, ხო? ანუ აი ისეთ. პოპულარულ მუსიკას, რომელსაც იმ მომღერალს უბრალოდ არ ესმის, როგორ შეიძლება რომ ლექსენი მოგწონდეს, ხო? ვიღაცა ბიჭი გამოდის რაღაც ესეთ, რაღაც ეს მუსიკა, ამას როგორ ატრიალებენ? ხშირად ამბობენ ეს მომღერლები. ნუ გასაგებია, ალბათ შენ არც გიკვირს, ხო, მათი აზრი, მაგრამ იცი რაშია უბედურება, რომ ის რეპერები ვინც არიან, ხო, საქართველოში, ისინიც არ გაღიარებენ შენ როგორც რეპერს. ამაზე რა უნდა გითხრას? რატომ? არა, მერე რა, ეს რამდენი ადამიანი არის, იმდენი ჭეშმარიტება, რომ ყველას თავისი მოსაზრება აქვს, ზოგს მოწონს, აი ამ ადამიანებს სულ არ მოუწონ, მაგრამ ეხლა უთხრა რატომ არ მოგწონვართ და რატო არ ხო, არა, მოდი თქვი რა, რატო არ მოწონ, რატო არ გაღიარებენ თუნდაც რეპერები ქართული. არ ვიცი, შეხვდები და მეთქვი. გაურჩევ საქმეს. შეხვდები და არა, ვკითხავ რატო არ მაგღიარებ. შეიძლება იცი რაშია, არ ვიცი, ეგ იქნებ ვცდები. ისინი ამბობენ, რომ აი ჩვენ რეპერები ვართ, ჩვენ ცუდი ბიჭები ვართ. ლექსო არის კარგი ბიჭი. ეს შეიძლება რაღაც ნინოს კითხვას გავდეს, მაგრამ არ ვიცი, კარგი ბიჭი ხარ ხო, ლექსო? კარგი ვარ იმას ნუ იტყვი თავს, ნუ დაუწყებ ქებას და კარგი ჩვენც მოქაცონება ცუდი არ თავის დედას. მოდი ლექსოს კრებული გამოვცეთ, ჩემია საპოეტო და მუსიკას იქნებ თავი დავალებოთ მაშინ. იქნება მომავალში. მადლობ. შეიძლება. ლალი. რაღაცნაირად საშას თემას გავაგრძელებ. როდესაც გამოჩნდი შენ პირველად ლექსო და შემოარღვიე ჩვენი სახლები, ასე ვთქვათ, და დაიპყარი მავანთა გულები. დავინტერესდი ცხადია შენით და როდესაც მოვაგროვე ინფორმაცია, ყველამ აბსოლუტურად დადებითი შეფასება მოგცა, რომ არის ერთი მშვიდი, წყნარი, გაწონასწორებული ბიჭი, მაგრამ იმას, რასაც მისი პროდიუსერი მამუკა ღლონტი უკეთებს, მას ეს არ ჭირდება არაფერში. აი შენ ამაზე რა კომენტარი გაქვს? მართლაც ასეა? ანუ რა, ვერ გავიგე რა. ანუ რასაც უკეთებს, წარმოაჩინა, კლიპები გადაუღო, სიმღერები ჩაუწერა, ასე ატრიალებს, არის ერთი ამბავი და რა, ალბათ ეს მამუკას ეს არის საქმე ეხლა. ანუ ანტირეკლამას უკეთებს ამ შემთხვევაში? აი არ ვიცი, ასეთი ხმა ესეც გავიგე. ანტირეკლამას თუ ზედმეტ რეკლამას? არა, ზედმეტს არა, ალბათ ანტირეკლამას. ხო, ეს შეიძლება მამუკას ალბათ ცუდზეც მიუთითებდეს, ესე იგი, რომ თვითონაც ცუდ. მე არ ვიცი, შენ თვითონ რა კომენტარი გაქვს ამასთან და ეთანხმები თუ არა მას? აი რაღაც შინაგანად მოგწონს თუ არა, არ ვიცი. ჩვენ ისედაც ძალიან ადამიანურად კარგი მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და ყველაფერს აი ესე დიალოგურად ვსჯელობთ ხოლმე, მე დასკვნა გამოგვაქვს და აქ არ არის რაღაც იგი ძულება და აუცილებლობა და შენ ეს და ესე იგი თავს მოხვეული შენთვის არაფერი არ არის. აბსოლუტურად. შეთანხმებული თანამშრომლობა. კი, რა თქმა უნდა. კაი. ლექსო, ვერაფრის დიდებით ვერ დაგიჯერებ, რომ შენ არ მოგწონს ყურადღების ცენტრში ყოფნა. გთხოვ დამიტოვო ეს პრეროგატივა. მე, იმიტომ რომ ადამიანი, ვისაც არ უნდა ყურადღების ცენტრში ყოფნა, უკვე დროის ესეთ მოკლე მონაკვეთში 7 კლიპი არ ექნება, საკონცერტო იქნება თუ ისე, ხო? კარგი, ეს თემა ცალკე დავტოვოთ. ეხლა გისმენ პირველად და ნუ ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვე, ძალიან კაი ბიჭი ხარ, სასიამოვნო მოსაუბრე და იცი რა არის, აი ეს რეკლამა, რომელიც კონცერტს უძღვის წინ, რატომღაც მიკვირს შენგან რატო დათანხმდი. აი ძალიან დიდი ბოდიში, მე ცოტა მეგოიმა კიდევაც მიხვდი? აი როდესაც აიკრძალა შენი კლიპები, მერე გაიჟღერა რომ 7 მაისს კონცერტი უნდა ქონდეს, მერე გაიჟღერა რომ იყო ინფორმატორი, სადაც 35 მომღერალი გამოდიოდა და ნუ ლექსოზე დაინგრა ქვეყანი და აი ამით მაყურებელი გადაწყვიტავს თუ მოვა ხალხი კონცერტზე მაშინ ლექსო. მიხვდი აი რაღაცა აი შენ აი ეხლა რო გისმენ, ხო აი მაშინ კიდე მივიღე და ეხლა მიკვირს რატო დათანხმდი ამას, იმიტომ რომ ცოტა სხვანაირი ტიპი ხარ და ლელა ტურწუმიამაც გადაავსო სპორტის სასახლე და დათო ხუჯაძემაც და მათ არ დაჭირვებიათ აი ესეთი ფიარი და აი რატომ აი რა არ არის შენი პროდიუსერი შენში დარწმუნებული თუ რატომ გაქვთ ესეთი დიდი შიში რომ ხალხი არ მოვა კონცერტზე, აი რა საჭიროა, არ გჭირდება ხო? თუ შიშია რა ვიცი, მაგრამ გეტყვი პრინციპში აი ყოველი დღე რო თენდება ხო სხვა არის, აი დღევანდელი დღე სხვანაირი იყო, სხვანაირი დღე სხვანაირი გათენდება, განა დილის თვალსაზრისით რო გათენდება, უბრალოდ რაღაც სხვა რაღაცები მოხდება, ამბები და ეს წინა დღით დავუშვათ ეს გადაწყვეტილება მქონდა მერე მოვიფიქრე რომ მოდი ბარემ კონცერტს ჩავატარებ, იმიტომ რომ ეს რაღაცა ეს ლიანდაგი არ მქონია, აი ამას ვამბობ, რომ ესე წავიდე და ისე წავიდე. ანუ მოდი ბარემ კონცერტს ჩავატარებ და თუ უყვარვარ ხალხს უყვარვარ, თუ არ უყვარვარ, არ უყვარვარ და აი ესე, ანუ იქ რაღაცა აჟიოტაჟი და მაჟიოტაჟი ეხლა მე ეს არ ვიცი, ზოგჯერ ვერც უყურებ ხოლმე ტელევიზორს და ვერც. ხო, აი რაღაცა მე ცოტა უადგილოთ მეჩვენება და უდროოთ, იმიტომ რომ აი ლუკამაც აღნიშნა რომ მოდის, ხო, ეს ამ ესე იგი შენ ხალხს უყვარხარ. და აი ვისი აზრი იყო, მაინტერესებს რომ აი ლექსო ძალიან დიდი დოზით მივიღე და აი ვის გაუწიე ანგარიში, აი ეს არ გაინტერესებს კონკრეტულად. ხო, რაღაცა ვერ დავაკავშირე ერთმანეთს. აი ხო, აი მე მაინც ისევ იმ კონცერტს. უკავშირებ და მე ვფიქრობ, რომ არ იყო საჭირო. დღესდღეობით შენ მართლა ძალიან პოპულარული ხარ. აი, ვთქვათ, რაც სახეს დაემართე ხა 5 წლის მერე რო გაგეკეთებია კონცერტი, შეიძლება მართლა დაგჭირვებოდა და ეხლა ხო არ გჭირდება შენ, ხო იცი ისედაც რომ მოვა ხალხი და რაღაცნაირი პიარი იყო ეგ აურკვეველი, ხო? გავუშვით მიწებში არ არის მაესტრო. უკვე შეცვალე გადაწყვეტილება, ლექსო? ნუ ყოველ შემთხვევაში არა. შენ მოგწონს ეს პერიოდი ამ კონცერტის? აი არანაირი რეაქცია არ მქონია არც იმაზე, აი ესე გულმახბინდად რო გითხრა მეგობრულად, რომ აი რაღაცა ან ჩემი კლიპი არ ტრიალებს ან რაღაცა, პირიქით არა, ცუდი იყო ერთგვარად. პირიქით ეხლა მაგას ვერ არა, ცუდი იყო რატო რა კუთხით, იცი რომ აი რომ მირეკავდნენ ხოლმე რატო არ ტრიალებს შენი კლიპები და უბრალოდ ის იყო რა იმდენად ბევრი რეკავდა რომ ეხლა უთხარი კიდე ყველას რატო არ ტრიალებს და აი ესე და აი ერთადერთი აი ამან დამაფიქრა რაღაცაზე თორე ისე არ მიფიქრია რომ აი ეხლა დავატრიალებ, მერე კონცერტს ჩავატარებ, მერე არ დავატრიალებ. პრინციპში ხო შენ პროდიუსერს იმიტომ დაუკავშირდი, ზუსტად გარანტია ქონდა 100% რომ შენი კლიპები ამ არხზე იტრიალებდა, ხო? ფაქტია, ყველა ესე იზამდა. მეც რო ხო ყველას კლიპები ტრიალებს მე, სხვების კლიპებიც ხო ტრიალებს. და ამიტომ რატო გიკვირს რომ ტრიალებს? პირიქით გინდა რომ იტრიალოს და რატო კრძალავ ამას? ისევ და ისევ იმ კონცერტს. არა, აი ხა მოდი ესე ვიტყვი მაშინ რომ არ გჯერათ. არ გჯერათ და ნუ გჯერათ. არა, რაღაცა ლოგიკური გასაღები მინდა, იცი რომ უზრუნო აი ამ პიარს, რომელზეც ეს ლოგიკური გასაღები შეიძლება ჩემს ზნეურობაშია, იმიტომ რომ მართლა არ დავიღალე, მეთქი არ მინდა არ დატრიალო თამაში. შენ კარგი. პროდიუსერმაც გაიზიარა მისი აზრი და იმის ძალიან კარგი ესე იგი, მე მივესალმები ამ ამბავს. ხო და წეღან ლუკამ თქვა რომ მოდით ეხლა ცოტა შემოქმედებაზე ვისაუბრუთო და აი მე სწორედ ერთი ესეთი შეკითხვა მაქვს. ნუ ვთქვათ, მოვიდა ესე იგი შენ კონცერტზე ხალხი, უყვარხარ გადავრჩით, შენი კლიპები დაბრუნდა და ყველაფერი კარგად დამთავრდა, ხო? ყველაფერმა ჩაიარა კარგად, ხო? აი მე მაინტერესებს ამის შემდეგ შენი უახლოესი გეგმები, ალბათ შენს ფანებსაც და გულშემატკივრებსაც აინტერესებს. უბრალოდ აი შენ რა გაქვს დაგეგმილი უახლოეს მომავალში? ეს იქნება კლიპები, ახალი სიმღერები, ალბომები თუ რა, თუ ეს ყველაფერი კარგად მოხდა და შენ განაგრძე ვთქვათ იგივე ტრიალი და ასე შემდეგ. ნუ მოღვაწეობა ამ სფეროში. კი, აი ხა ამ ეტაპზეც ძნელია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მეორე ალბომს თავისი დაფიქრება ჭირდება, თავისი მუშაობა ჭირდება. სიმღერები იმის მერე კიდეც ჩავწერე ეხლა რამოდენიმე, იმიტომ რომ თავში რომ მოდის რაღაცა უნდა გააკეთო, დაწერო თუ გინდა ეხლა მე იმის ჟინი არ მომიკლავს საკუთარ თავში და სურვილი რომ აღარ მოხვიდე შენთან, აღარ დაგწერო რა, ეს ესეთი რაღაცა ვაკეთებდი და ნუ კონცერტის მერე ჩვეულებრივად ვიმუშავებთ და გავაგრძელებ მუშაობას, იმიტომ რომ ეს უბრალოდ კლიპი არ ტრიალებდა ეთერში, თორე სიმღერას ისედაც ვწერდი და ისედაც და კვლავაც დავწერ. გთხოვთ რამაზ. მადლობთ რეზო. მე მინდა ესეთი შეკითხვა დაგისვა. აი მე მგონი შარშან იყო ეს გრემის გადაცემის ცერემონიალზე გამოვიდა ემინემი ცოცხლად იმღერა სცენაზე. შუქი არ მქონდა ვერ ხო. ხო, აი მე დაახლოებით ეხლა პირდაპირ დაახლოებით გეტყვი როგორი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მე რეპის დიდი თაყვანისმცემელი არა ვარ მართალი რო გითხრა. მაგრამ ძალიან დიდი პატივისცემის გრძნობა გამიჩნდა ემინემის მიმართ, იმიტომ რომ გამოვიდა სცენაზე და იმხელა ენერგეტიკა წამოვიდა სცენიდან, აი ეს ცოცხალი შესრულების, ხო, და რაღაც ჯგუფი ყავდა კიდე სახელმწიფო რუთს ქვია ჯგუფს მე მგონი. ხო, რასაც ჩვენ აი მე მაინტერესებს შენი დამოკიდებულება ცოცხლად შესრულებასთან დაკავშირებით და შევძლებ თუ არა მე რო აი მოვიდე შენ კონცერტზე ერთხელ და ეს ისეთივე შთაბეჭდილება თუ არა, ნუ მიახლოებით ესეთი შთაბეჭდილება დამრჩეს და ვთქვა რომ ლექსენი ყოფილა ძალიან მაგარი მუსიკოსი, იმიტომ რომ ცოცხლად ესე მაგრა მღერის. უეჭველი. გქონდეს ეს გარანტია? აი თამაში მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი სერიოზულობით ვეკიდები ამ საქმეს და ეს იქნება ცოცხალი კონცერტი. ძალიან კარგი. ის დავიმახსოვრებ და მერე გაგახსენებ ისე თუ მოვა. არა მე გაგახსენებ. გასაგებია რამაზ, ძალიან დიდი მადლობა. მეორე ერთი რაღაცა მინდოდა ხო, ერთი რა გამახსენდა ეხლა. ყველა სიმღერა არ მინდა სიტყვა ერთფეროვანი ვახსენო, მაგრამ ყველა სიმღერა მიდის ერთ და იგივე რიტმში, შენი სიმღერები. ანუ როცა ჩართავ კასეტას, უკვე იცი როგორ რიტმში წავა რა, ტრიპ-ჰოპი ქვია თუ რაღაც არ ვიცი ზუსტად. ანუ რიტმი ზუსტად უკვე წინასწარ იცი როგორი რიტმი იქნება. აი არა გაქვს სურვილი რომ ცოტა რიტმი შეცვალო. აი რაღაცა სხვანაირი ის გააკეთო, ვთქვათ, აკუსტიკური ინსტრუმენტი შეიტანო, ან რაღაცა აი რაღაცა ნოვაცია მაინც შეიტანო მუსიკაში, რომ უფრო გახდე ესეთი ნეპრედსკაზუემო, როგორ არის ქართულად. არავინ არ იცის, კარგი. წინასწარ გადმოჭვრეტელი. აი ერთ რეზოს რო უპასუხე ერთგვარად ეგ არის. ანუ ყველა ალბომს თავისი სჭირდება რა, მონახაზი, თავისი დაგეგმარება. ამ ალბომში ესე მქონდა გათვალისწინებული, რომ აი ეს ერთი ამოსუნთქვა უნდა იყოს და მერე ყველანაირად აქვს ბევრ სხვა მომღერალს, რეპერს შემსრულებელს, რომ სახასიათო ალბომები, ანუ აი აბსოლუტურად სხვა ჟღერადობა, სხვა აი სტილისტურადაც რაღაც ჯაზურ კომპოზიციებზე დაწყობილი. ასე რომ გეთანხმები, ეს არა გამორიცხული და შეიძლება მეორე ალბომშიც იყოს ესეთი რამე. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. სანამ საუბარს გავაგრძელებდეთ, გავაკეთოთ პატარა ტაიმ-აუტი, როგორც იცით, ორკვირიანი ეგრეთ წოდებული სატელევიზიო ბლოკადის შემდეგ ლექსიანი პირველად სცენაზე სპორტის სასახლეში გამოჩნდა 15 აპრილს. მოდით ვნახოთ, როგორ შეხვდა მას იქ შეკრებილი საზოგადოება, ადამიანს, რომლის კლიპებიც კარგა ხანია რაც ეთერში არ გასულა და ეს ყველაფერი უკომენტაროთ. 7 სოლო კონცერტი. ლექსი! ერთი ორი მომღერლის გარდა და პლუს ლექსენის გარდა არავის არ ჰქონია ისეთი აჟიოტაჟი და ისეთი პერიანშლაგი ეგრეთ წოდებული დარბაზში, როგორიც ვთქვათ, ჰქონდა ამ ორი დღის წინ ჩატარებულ ღონისძიებაზე. რომ არ ყოფილიყო ლექსენი რამდენიმე დღის უკან ჩატარებულ ღონისძიებაზე, ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, რომ ღონისძიებაზე არ მოვიდოდა იმდენი ხალხი, რამდენი ხალხიც მოვიდა. ეთერშია პრეს-პრესი და მე ტენდენციურობაში რომ არ ჩამეთვალოს, ყოველივე ნანახს უკომენტაროდ დავტოვებ. ჯობია გადავცე სიტყვა მათ, ვისაც კითხვების დასმის პრეროგატივა აქვს და განვაგრძოთ ნიკა. ლექსო, ამ კადრებიდანაც დავრწმუნდით, რომ თინეიჯერებში დიდი პოპულარობით სარგებლობ და აი რამდენად მიგაჩნია სწორად, რომ შენი სიმღერების ტექსტები ძირითადად არის სექსუალურ ნებაზე აგებული, რომ აი ამ დოზით მიაწოდო მათ, ანუ შენ ხარ მათი კუმირი და ისინი გვბაძავენ შენ რასაც შენ ეტყვი, ასე თუ ისე ითვალისწინებენ და აი რამდენად საჭიროა შენი აზრით, რომ ეს დომინირებდეს ეს თემა შენს ტექსტებში? ყველაში არ არის, ზოგში არის, ზოგში არ არის. უმეტესად ესია, ხო? რა არის, კარგად გაგება უნდა მოხდეს და მე უბრალოდ კარგად გაგებისაკენ მოვწოდებ და მინდა რომ კარგად გაიგოს. აი ეს უბრალოდ ვაჩვენებ რა არის. ვისაც როგორ უნდა ისე გაიგოს. ვისაც როგორ უნდა ისე. მე მგონი აი დავრწმუნდით, რომ საკმაოდ განათლებული ადამიანი ხარ და სხვა უფრო საინტერესო თემებიც არსებობს, რაზეც შეიძლება რეპის აგება, ხო? და მეთანხმები ვიდრე ეს თემა. ალბათ ეს თემა იმიტოა შენს სიმღერებში პოპულარული, ესე რომ ვთქვათ, რომ კომერციაზეა გათვლილი, ხო? არა, ეხლა გეტყვით მაშინ ადამიანი არის ბიოფსიქოფიზიკური არსებაც და ეხლა სექსიც გვინდა რა. არა, რა თქმა უნდა, მაგრამ ესეთი დოზით თან თინეიჯერებს. არა, ეს მოწოდება და ის არა ეს. აი უკვე შემდეგი სიმღერისთვის დასახელება, ხო, სექსიც გვინდა. კაია რა. არა, არა, მე არ ვთვლი ესე, მე ამას არ ვამბობ. იყავი ის რაც ხარ, მაგალითად არ გინდა ნიღაბი, აქ ხო ესეც არის ხელები მაღლა და რა ვიცი რაღაც. ლექსო სხვა ბევრი თემატიკა ეხლა ეს კონკრეტულად ეხლა იქ სექსი და რაღაც და შენ ეხლა ქალის მიმართ რაღაც ნათქვამი როცა არის ახლა ცუდია რომ ქალს რაღაცა არა ცუდი არ არის, მაგრამ შენ ერთხელ ნათქვამი გაქვს რომ ერთხელ არა არაერთხელ ნათქვამი გაქვს რომ შენი ცხოვრების დეტალებზე აგებ ამ ტექსტებს და აი ეს სწორია ის რომ აი ამ ეს თემები შენ ცხოვრებიდან კარგი იქნებოდა ნიკა რომ წამოგეღო ტექსტი დაწერილი და ხო, კარგი კონკრეტული ტექსტი ქონოდა ხო ამ შემთხვევაში. ხო, სამწუხაროდ არ არის. მა თქვენ რა ადგილი გაინტერესებთ რომ მithქვა. რა აზრის ხარ ლექსო ამაზე? არა აი შენი ცხოვრების ანუ ინტიმური დეტალები რო ანუ რასაც მღერი შენ გადამხვდა თუ უბრალოდ შენი ფანტაზიის ნაყოფია? ზოგიერთი რამე მე გადამხვდა, ზოგიერთი რამე მინდა რომ გადამხვდეს და აი ესეა რა. ანუ შენი ილუზიის ნაწილია ნახევარზე ხო, შეიძლება რაღაცა შეიქმ პოეზია ხო ეს არის რაღაცას ქმნი და რაღაც რა ვიცი. გასაგებია. და ცოტა ეხლა თემას გადავუხვევ, გავიგე რომ შენ აპირებ საზღვარგარეთ წახვიდე და იქ გააგრძელო მოღვაწეობა, ხო? ესეთი ხმები გავრცელდა და რატო გადაწყვიტე ესე? შენ ფიქრობ, რომ საქართველოში შენი სიტყვა თქვი უკვე, მე ვფიქრობ, რომ იმ დონის პოპულარული არა ხარ, რომ საქართველო ამოწურო და გადახვიდე უკვე საზღვრებს გარეთ. არა, აღარ წავა. არ მიდიხარ? არა, ჩემ სიტყვას ნუ დაერტნო, შეიძლება შენ ხვიდე, რომ არა, მე ხო მე არა არსად არ მithქვამს, რომ არა, სხვათა შორის მე წავიკითხე. მივდივარ და აი ესე და ისე ხა არა მაქვს უფლება წავიდე. არა, გასაგებია, შემოქმედებითი მხრივ დასასვენებლად მიდიხარ თუ იქ აგრძელებ კარიერას გაგრძელებ? ხო, გავათენოთ ეხლა როდის მივდივარ ჯერ ეს არც მე არ ვიცი და რო გადავწყვიტავ კონკრეტულად მერე ვიტყვი უფრო დეტალურად ამის შესახებ. და როგორ ფიქრობ, ხო არ ამოწურე საქართველოს შენ შესაძლებლობები, რომ უკვე იმაზე ფიქრობ, რომ საზღვარგარეთაც წახვიდე და იქაც გაითქვა სახე? ამაზე არ ვფიქრობ ჯერ. ანუ თუ წახვალ დასასვენებლად. ხო, ამაზე არ ვფიქრობ ჯერ, აი ამოწურე და იქ და ამას ცოტა სერიოზული ფიქრი და დაგეგმარება სჭირდება. კარგი, მაშინ ესე გისურვებ, რომ კარგად დაისვენო, რომ სმენას კიდე ახალი ბევრი საინტერესო სიმღერა მიეცა. მე სხვათა შორის მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ სიტყვაზე ამ სიუჟეტის ეხა ამ მომენტში და ჩვენც მონაწილეები ვართ ერთ-ერთი PR ტექნოლოგიის, რომელიც კეთდება. მაგრამ არ მინდა ცუდი PR მარტო ცუდს კი არ ნიშნავს. კარგსაც ნიშნავს. ნუ ჩვენც ვართ ეს დღევანდელი გადაცემაც მიზანმიმართულია და მიდის ამისაკენ. კონცერტზე ყველანი ერთად უნდა წავიდეთ თავისთავად. მე მაქვს შენთან ესეთი კითხვა. ლექსო, შენი აზრი მაინტერესებს, უბრალოდ არაერთხელ თქმულა ალბათ, მოდი ვთქვათ, მუსიკა შენი არის ჰიპ-ჰოპი, რეპი ცოტა სხვა რაღაცას ნიშნავს, მუსიკა რასაც ქვია, მუსიკალური მიმართულება ჰიპ-ჰოპს ნიშნავს. ეხლა მე რა მაინტერესებს, უბრალოდ საუბრობენ იმაზე, რომ კომერციამ ჰიპ-ჰოპი, აი წმინდა სახის როგორიც იყო, როგორიც წარმოიშვა, ძალიან შეცვალა, ანუ ჰიპ-ჰოპი გახდა პაფსას ერთ-ერთი მიმდინარეობა, შეიქმნა ეგრეთ წოდებული შავი პაფსა. ეხლა მე მაინტერესებს შენი აზრი, რამდენად ეხლა შენ ისეთ დროს წამოხვედი სხვათა შორის, ეხლა მოდი ნუ ვისაუბრებ ვთქვათ თუფაკზე და იმაზე, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სულ სხვა კატეგორიაა, ვთქვათ მუსიკოსების, ეს იგივე Snoop Doggy Dogg-ი შეიძლება კი გამოაცხადებს, რომ პლანს, ხო, პლანს გავანებებ, თავს ეტყობა მაგ მომენტში ჰეროინი ქონდა გაკეთებული და პლანი არ ჯერდებოდა, მე ესე ვფიქრობ. მაგრამ მე მაინტერესებს შენი აზრი, აი ვთქვათ, შენ თვლი რო არსებობს ვთქვათ ჰიპ-ჰოპური პაფსა და შენი მუსიკა საით არის უფრო გადახრილი, ვთქვათ, პაფსისკენ თუ აი რეპის, აი ჰიპ-ჰოპის აი წმინდა გაგების, რომელიც არსებობდა ადრე. მე ვთვლი, რომ აბსოლუტურად ჰიპ-ჰოპის ფარგლებშიც და უბრალოდ დღეს თანამედროვე ეპოქაში გახდა მოსმენადი რა, იმიტომ რომ შეიცვალა ეს ადრე იყო, რომ ძალიან რაღაც იქ მძიმე რიტმებზე და რაღაც ნაკლებად მელოდიურ თემებზე მღეროდნენ და რაღაცა და ეხლა შეიცვალა, უბრალოდ გახდა მოსმენადი და ხალხმა რო აიტაცა, მერე დაერქვა, რომ აი შავი პაფსა თუ როგორც თქვენ თქვით რა და მე არ ვთვლი ესე რომ რაღაც. ნუ შენ ხო ვთქვათ ძალიან ბევრი სტუდია, სადაც სიტყვაზე იგივე Timberlake-ი მთლიანად შექმნილი არის ზანგების მიერ, ხო? სიტყვაზე მიუხედავად იმისა, რომ არ რეპავს, შეიძლება კაი მაგალითი არ მოვიყვანე, მაგრამ ჰიპ-ჰოპის სპეციალისტები ვინც წერდნენ ადრე ჰიპ-ჰოპს, დღეს Timberlake-ი გახადეს ვარსკვლავად, სიტყვაზე ესე ვთქვათ. და აი რას ფიქრობ, რა სინთეზს ეძებ შენ, ვთქვათ, სოლთან სინთეზს ეძებ თუ გაქვს გეგმებში, აი თქვი შენ ახალ ალბომზე თქვი და რამოდენიმე სიმღერა ჩავწერეო, ხო? აპირებ, ვთქვათ, იგივე აი ეს მე გეტყვი სხვათა შორის რეპის და დამტკიცეს მაგალითად რომ მუსიკალურად ეხა აი ესეთ ზუსტად გაზომილ ჰიპ-ჰოპში, ხო? აი ეს ბითები, რასაც ქვია, ხო? მოქმედებენ ძალიან ძლიერი მოქმედება აქვთ ფსიქიკაზე ადამიანის რა. ან ძალიან უარყოფითი იღებს, ან ძალიან დადებითი. საშუალო ემოციას არ ტოვებს. და რას აპირებ შემომავალ ალბომში? აპირებ იგივეს გაგრძელებას ამას თუ ვთქვათ რაღაც ახალი გინდა შემოგთავაზო? ამას კიდე იქით გადავიტან, რომ რამაზი უთხარი მე მგონი ამის შესახებ ერთი ორი და ისევ ესე ვიტყვი, რომ უბრალოდ ამას უნდა დაჯდომა, შეგვიძლია თქვენც თუ გაინტერესებთ, დავხდეთ და უბრალოდ აი განსაზღვრების კუთხით რა, რომ აი როგორ გავაკეთო, რანაირად გავაკეთო, ვიფიქრო და გაკეთეს რაღაცა. ეხლა სოულთან სინთეზს ვეძებ თუ რასთან სინთეზს ვეძებ, ეს მუსიკა რომ მოდის ის გაჩვენებს რა ყველაფერს თვითონ აი მუსიკა როგორ უნდა არის, ზოგჯერ რომ ძალიან აბსოლუტურად რაღაც ერთ ტემპში მიდის მისამღერის სულ არ გავუკეთებ სიმღერას და რაღაცნაირად გამოვა რაღაცა. ამას მონახაზს გავაკეთებ და მერე გახდება ესე ცნობილი, იმიტომ რომ ეხლა ესე რომ ვიმსჯელო, ალბათ დილამდე უნდა ვისაუბროთ ეხლა რა შეიძლება გავაკეთო სავარაუდოდ ახალი რა ეს. ასე რომ ეხლა ამ ეტაპზე ამაზე საუბარი არ არის, მაინც და მაინც საინტერესო. თუ რამე ესეთ კონკრეტული შეკითხვა გვაქვს, უფრო სწრაფად დავსვათ, უფრო კონკრეტულად, ლექსო, აი ვნახეთ სიუჟეტი გადაცემის დასრულებამდე. კარგით, მაშინ ვნახეთ სიუჟეტი, უამრავი თაყვანისმცემელი ყავს და ნუ ვნახეთ ის სეგმენტი, რა თაყვანისმცემლებიც ყავს, ხო? ანუ პატარა ბავშვები. ნუ შენ საუბრობ ჰაიდეგერით, კამიუთ, კაფკათი და ჰერმან ჰესეს ციტატები მოყავს, ხო? და აი მაინტერესებს აი ეს სეგმენტი რამდენად გაკმაყოფილეს, ესენი ხო ჯერ მაინც პატარები არიან, 10, 12, ნუ მაქსიმუმ 14 წლის ბავშვები არიან. ხომ არა გაქვს ამბიცია, ან ხო არ გაგჩენია, რომ ცოტა უფრო ზრდასრულ ადამიანებზე იმუშაო და შეიქმნა თაყვანისმცემელთა ის არმია, რომელიც უფრო ინტელექტუალურია და უფრო შენთვის ახლოს მისაღები. ნუ პერიოდულად ესეც იქნება. ანუ შენი შემოქმედების გაზრდას და გამრავალფეროვნებას. მე ვფიქრობ ამ კონტინგენტს, ანუ იმ კონტინგენტს, რომელზეც ეხლა ჩვენ ვსაუბრობთ, ის აღარ დააკმაყოფილებს ესეც. მინდა რომ დარჩეს ესეც და იმდენად უფრო კარგად განვითარდეს, რომ იმანაც მოისმინოს და ცუდს ვერ ვხედავ ამაში, რომ იმანაც მოისმინოს და იმანაც ერთი პროდუქტი. და ხომ არ ფიქრობ, რომ აი შენი დუეტი ეხლა, ანუ ტრიო იქნება, ხო? უცნობთან და ირაკლი ჩარკვიანთან უფრო სხვა კატეგორიის მსმენელთან დაგაკავშირებს და შეიძლება ერთი ნაბიჯი წინ გადადგმული იყოს და უკვე გზა გაყვალული ქონდეს. ხომ არ გიფიქრია ამას და სპეციალურად ხომ არ იყო გამიზნული, ვთქვათ, აი ეს ამ ახალი რო განვავრცოთ ხატიას კითხვა, შენ თვითონ ლექსო იცნობ რა კონტინგენტი უსმენს თავშეთ შენს მუსიკას? ნუ დავინახეთ იცნობ შენს თაყვანისმცემლებს, რა ფენაა ეს, რა წარმომადგენელი, რა სოციალური ფენის რა წარმომადგენლები არიან და რა ასაკის? ხო არა, ჩანს ეხლა ზოგიერთი მეგობრების ბებიებიც მეუბნებიან ხოლმე რომ რა კარგად მღერი ხარ. მოკლედ ეს შენ გაკმაყოფილებს? ასაკოვანი ხალხი რა. ისინი იმიტომ რომ შვილიშვილები უსმენენ. არა, ბევრი არ, მე ხა მე ვერ ვიტყვი ესე, იმიტომ რომ ჭარბად არის, მე ხა რაოდენობრად პროცენტულად რო გავყო, რა თქმა უნდა თინეიჯერობა გისმენს და ეს ასაკი გისმენს. და შენ ეს გაკმაყოფილებს? მაკმაყოფილებს და საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, მაგრამ აი რა დონესაც ვხედავ და რა რაოდენობასაც აბსოლუტურად. და მაინტერესებს აი ეს ზუსტად უცნობთან და ირაკლი ჩარკვიანთან ჩაწერილი სიმღერა, ხომ არ ფიქრობ, რომ სპეციალურად გათვლილი ხომ არ იყო, რომ ვთქვათ, უფრო სხვა კონტინგენტს გაეცნო, დაუკავშირდე უფრო ინტელექტუალურ მსმენელს, ანუ ირაკლი ჩარკვიანზე მაქვს ამ წუთს აქცენტი უცნობზე და სულ გათვლებით როგორ მოქმედებთ, აქ გათვლებით არ ხდება არაფერი. მე ვიცი რომ თქვენ ყველაფერს თვლით რა. არა, ყველა ადამიანი ესე არ მოქმედებს, აქ გათვლებით ნამდვილად არაფერი არ ყოფილა, უბრალოდ ირაკლიმ შემომთავაზა ესეთი რაღაცა და მე რომ მოვისმინე და რომ გავიგე რა, მეთქი რა ხდება, რა სიმღერაა, რა თემაზეა და მომეწონა, იმიტომ რომ ძალიან შემოქმედებითი ადამიანია. ეხლა ჩემი წინადადებით გათვალე უკვე. არა, ირაკლი ძალიან შემოქმედებითი პიროვნებაა და თვითონ ის იდეა და ის აქცია, რაც ეხლა რის სახეც ირაკლიმ ამას მისცა თვითონ სიმღერას, ამაში შევეზიარე და აბსოლუტურად თანაბარი. სხვა ფენაზე გასვლას გეგმავ. კი, რა თქმა უნდა. გისურვებ წარმატებას. მადლობა. ლალის აქვს შეკითხვა. თათიამ ირაკლი ახსენა და როდესაც ირაკლი ამ სტუდიაში იყო სტუმრად, მან ჩემთვის გასაოცრად დაგასახელა მისთვის მისაღებ მუსიკოსად. აი, საინტერესოა შენთვის მისაღები ვინ არის? ქართულ სივრცეში, ქართულ ესტრადას თუ დავარქმევთ ამ ყველაფერს. ეს ერთი კითხვა და მეორე. შენ ცოტა ხანში, როგორც ვიცი, მაგისტრატურას დაამთავრებ და აი რა ურთიერთობა გაქვს შენს პედაგოგებთან, მასწავლებლებთან, რას გეუბნებიან, გიწონებენ ამას ყველაფერს? რა შეფასებებს იღებ? რაღაც ლექსოს ისე ჩაეძინა, მე მგონი მტკივნეულდება შე. არა. ეხლა რო არა, საინტერესოა მათი აზრი, რას გეუბნებიან შენ როგორც სტუდენტს ისინი. მე არ მინდა რომ ჩემი პირიდან გაიჟღერო საერთოდ ესეთმა რაღაცებმა რა, ალბათ იქნებ ჟურნალისტები თქვენ ხართ და რომ მიხვიდეთ იგივე ამ პედაგოგებთან, ლექტორებთან და გაესაუბროთ. არა, შენ შეიძლება ძალიან კარგი სტუდენტი ხარ. არაჩვეულებრივი სტუდენტი ხარ, მაგრამ ისინი როგორ გაფასებენ როგორც რეპერს? ამას ვგულისხმობ მე ამ შემთხვევაში. იმას, რასაც შენ აკეთებ. ჩემთან საუბარში, რა ვიცი, ძალიან კარგად მაფასებდნენ და კარგი ბიჭი ხარ. ხო, ახლა არ მინდა ამის თქმა, მაიძულებთ და ამიტომ გეუბნებით. არ მინდა კი არა, უნდა თქვა. არა, რატომ უნდა ვთქვა ეხლა მე ჩემ თავზე კარგი არ უნდა ვთქვა. ჩემ თავზე მოკლედ თქვი ლექსო, მოსწონთ რასაც აი რასაც მე უყურებ და ჩემთან საუბარში მოსწონთ და რაც ეხება ეხლა სხვა მომღერლებს, მე აბსოლუტურად ყველას პატივს ვცემ, იმიტომ რომ ყველა მიცის თავისი საქმე. ტექსტები ყველაფერი აბსოლუტურად, მუსიკა მისაღებია მათთვის. საოცარია. და კიდევ შენი შეხედულება ქართული ესტრადის როგორ შეაფასებ? აი ირაკლიმ შეგაფასა საკმაოდ მაღალ დონეზე. მე მგონი ხატიას უთხარი მე ეგ რომ ირაკლი ძალიან შემოქმედებითი ადამიანია და ირაკლის გარდა კიდევ ვინც ქმნის რამეს საერთოდ და ვინც მღერის ეხლა მე ჩემ კომპეტენციაში არ შედის ვიდრე გამსაჯო, განა იმ გაგებით რომ აი თავს ვიკავ არ მინდა. იმ ადამიანმა იცის თავის საქმე და მღერიან, აკეთებენ თავის საქმეს და ეს მისასალმებელია. ცუდად სიმღერა ჯობია ცუდად სროლას და ცუდად კლას და ცუდად გინებას. ჯობია ყველამ ცუდად იმღეროს, ვიდრე ყველამ ცუდად მოკლას. ანუ მე ესე ვფიქრობ, რა შეიძლება ვცდები ჩემი სუბიექტური აზრია, მაგრამ იმღეროს ზოგმა და გამოჩნდება მერე ის რაოდენობრივად ვინ ბევრია, ვინ ცუდია, ვინ კარგია, დრო გაფილტრავს. თუ არა ჟურნალისტები გაფილტრავენ ესე რა. ლექსო, შემოქმედებას მინდა შევეხო. კითხვა მაქვს ასეთი, ვაპირებ სიმღერა? არის სოლო სიმღერა თუ დუეტი? პრინციპში დუეტია რა, დუეტის სახე აქვს და დუეტად ითვლება რა. შენ რადიოში მოიტანე ის სიმღერა და ჩვენ როგორც სოლო სიმღერას უშვებთ, ანუ ლექსენი ვაპირებ. შემდეგ გელა გნოლიძემ გამოხატა ესეთი უკმაყოფილება, რომ ეს არისო დუეტიო და რატო ჩემი სახელი არ ფიგურირებს. არა, ეს უბრალოდ, ახლა გელა გნოლიძე მეთქვა მაშინ ვერ მოიცალა ან რაღაცა მოსულიყო. ყველაფერს თავისი აი და უშუალოდ ეკრანზე არის დუეტის სახით, რომ გელა გნოლიძე და ლექსენი, თუ ლექსენი და გელა გნოლიძე რა მნიშვნელობა აქვს ეხლა რადიოში მე არ ჩავთვალე საჭიროდ, რომ რადიოში უნდა ამ შემთხვევაში ამ დუეტზე დუეტში ყოველთვის არის რა პირველი რომელიც არის და უშუალოდ მთავარი, ანუ ვის ეკუთვნის დუეტი და მერე ამ დუეტში ვინ შედის მეორე ადამიანი და აქ უბრალოდ მე გადავწყვიტე წმინდა სუბიექტურად, რომ რადიოში და უშუალოდ არ მინდოდა რომ ესე ყოფილიყო და ტელეეთერით მინდოდა რომ ესე ყოფილიყო. ანუ შენ ჩათვალე რომ ეს სიმღერა სოლო და ამით აწყინინე შენს მეგობარს. არა, რატო სოლო ჩვენ ერთმანეთისთვის რომ დუეტია. ნუ ეხლაც ვერ ჩამოვაყალიბე შენ ზუსტად დუეტი. არა, უბრალოდ რადიოთ იყო არის ბევრ უცხოელ მომღერალსაც აქვს რომ აი დუეტს მღერიან, მაგრამ ერთი ადამიანის სახელი არ ფიგურირებს და მეორესი ფიგურირებს. მეორე შეკითხვა ეხება სიმღერას ხელები მაღლა. რაზეა ეს სიმღერა? სექსი. არა, მაინტერესებს აზრი რა იყო? აი ხელები მაღლა და მაღლა. რას ნიშნავს? აი ეს, აი წეღანაც ეს თქვი რა, რომ არაფერი ხელები მაღლა, ნუ შიშველი ხელები ნუ ცუდს ნუ გავაკეთებთ ნუ რაფერს რა, აქცია იყო აბსოლუტურად წმინდა ადამიანური, რომ ძალიან ცუდად აიხვა ძალიან ბევრმა და ეს ითქვა კიდევაც, შენ ერთხელ იყავი ჩემთან სტუმრად გადაცემაში და ზუსტად მაშინ იყო ესეთი მოსაზრება, რომ კადრები არის რაღაც ფაშისტური გერმანია, ხო? იქ ჰიტლერი და რაღაც პარადები და ამ დროს ლექსენი მღერის ხელები და მაღლა და მაღლა, ანუ რა ასოციაცია გრჩება? ნუ ეხლა სიმღერაში ემოციური დატვირთვა აქვს უბრალოდ ხელები. ანუ ემოციური დატვირთვა იყო მოგონებები ფაშისტურ გერმანიაზე? ანუ სიტყვები ხელები მაღლა. ეძღვნება ადოლფ ჰიტლერს. სიტყვები ხელები მაღლა ყოველთვის იწვევს შიშს და ჩვენ გვინდა რომ ეს შეიცვალოს. ანუ ომი აღარ იყოს, ნგრევა აღარ იყოს, ის რაც იყო, ის ომის ფრაგმენტები ხო იმას მიანიშნებს, რომ აი ეს იყო და აღარ გვინდა რომ ეს განმეორდეს და უბრალოდ ხელები მაღლათი გამოვხატოთ უბრალოდ ემოცია დადებითი. უბრალოდ ძალიან ბევრმა ეს გაიგო როგორც აგიტაცია და არა ის რომ შენ თურმე გულისხმობდი რომ არ გვინდა. შენ ხო არ გითქვია, შენ ხო სიმღერაში ხო არ არის ტექსტი რომ არ გვინდა ხელები მაღლა. პირიქით იძახი ხელები მაღლა და მაღლა. ეხა არ გვინდა ეხა. შენ რო გეთქვა რომ შენ გულისხმობდი რომ ხელები მაღლა რომ მტაში დაუკრათ, ხო? მე კიდე გავიგებდი და ვიფიქრებდი უბრალოდ რეჟისორმა რაღაც ვერ გაიგო ზუსტად და მაგრამ შენ ამტკიცებ რომ ნამდვილად ჰაილ ჰიტლერს ვიძახოდიო, მაგრამ აი არა, ყველაფერ უარყოფის ნიშნით. უბრალოდ ესე დეტალურად აღარ მიუდექი მე არ ჩავთვალე რომ იქ განმარტება აი არ გვინდა რომ ესე იყოს და. რაღაც ვამჩნევ, რომ ძალიან ბევრ რაღაცას არ უფიქრდები და არ აქცევ ყურადღებას და საერთოდ არ მიფიქრია ამაზე, არ მიმიქცევია ყურადღება და მერე გიკვირს, რომ ჩვენ ჟურნალისტები გაკრიტიკებთ და რაღაცას ვწერთ უარყოფით. ლექსო, აი ესეთი დაუკვირვებლობა ფილოსოფოსი კაცისთვის მე მგონი. არა, გეთანხმები, ეს შენი აზრია, ლიზა, და ეხლა ეს მე ხო ჩემი აზრი მაქვს და შენ შენი აზრი გაქვს და იმიტომაც, რომ მე დავუშვათ მე ვთვლიდი, რომ ეს ესე იყო საჭიროდ და არ იყო ამაზე უფრო კარგად რო გითხრა დაფიქრება დავუშვათ საჭირო და არ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მე გავაკეთე ეს და მე უკეთ ვიცი რას გავაკეთებდი და იმიტომაც. იცი რა, ლექსო, როდესაც შენ გამოდიხარ ეკრანზე, ხო, და ეკრანიდან შენ რაღაცას ქადაგებ, შენ ყოველთვის უნდა იფიქრო იმაზე, რას აკეთებ. და ამაზე ვფიქრობ. ლექსო. ესე იგი, ლექსო მთიულისთვის შეუფერებელი მთიული აღმოჩნდა, ვერც ერთმა ჟურნალისტმა ვერ შეძლო მისი პროვოკაციაზე წამოგება. ლექსო, ესე იგი, შენი ძალიან მშვიდია როგორც პროვოკაციას არც აქვს, რადგან ძალიან საინტერესო კითხვებია თემას. საინტერესო პასუხებს ვერ ვისმენთ უბრალოდ, თორე კითხვები საინტერესოა. კითხვებია საინტერესო და პასუხები არასაინტერესო. ლექსენი? ნიკა. ნიკა დაუბრუნდეთ. ლექსო, ესე იგი, შენი სიმღერები ტრიალებს მარტო მაესტროზე, ხო? იმიტომ რომ მე ვადევნებ სხვადასხვა მუსიკალურ გადაცემებს სხვადასხვა არხებზე და ნუ ეხლა უკვე აღარ ტრიალებს, მაგრამ მანამდე ტრიალებდა. და ეს რისგან არის გამოწვეული მოთხოვნა არ იყო სხვა არხებზე თუ შენ გადაწყვიტე რომ მარტო მაესტროს ეთერით დაკმაყოფილებულიყავ? პრინციპში ეს პროდიუსერის საქმეა და ეს აბსოლუტურად პროდიუსერმა გადაწყვიტა და მე მე რაც მეხება ერთს გეტყვი რომ მე არანაირი სურვილი და ინტერესი არ მქონია და არც რაღაცა მოლოდინი რომ აი გინდა თუ არა სხვა ტელევიზიაზე იტრიალოს და ესე და ესე. მე მგონი აი ამ საკითხში არ ჩავრეულობ. მე მგონი ჯობია ბევრ სხვადასხვა არხებზე იყვეს, ვიდრე მარტო მაესტროზე და დიდი დოზით. მე ესე ვფიქრობ. შეიძლება, არ ვიცი. მე მგონი ჩვენ აქ შევთანხმდებით ყველანი და ყველას იმის თქმა გვინდა შენს ტექსტებთან დაკავშირებით, რომ მაგისტრანტ ფილოსოფოსთან შედარებით, ანუ შენი ტექსტები არის ძალიან მარტივი. მოდი ადე თავიმანდე გაერთე გათენებამდე, იყავი ის რაც ხარ, ეს არის ძალიან მოძველებული რამ, უკვე ყველა მიცის რომ უნდა იყოს ის რაც არის და ნიღაბი არ უნდა ქონდეს გაკეთებული. ანუ ხო, სპრაიტი, რეკლამად არ ჩაგვეთვლება, ხო, მე მგონი. ხო, ანუ რაიმე ისეთი არ შეგიძლია რაღაც ახალი მოიფიქრო, თან ფილოსოფოსი ხარ, უამრავი რამ გაქვს წაკითხული, ხო? აი ახლა დავიწყებ მაშინ მეორე ალბომი და უფრო სერიოზულ ტექსტებს დავწერ. ხო, აი ტექსტები არის ძალიან მარტივი, ამიტომაც არიან შენი მსმენელები თინეიჯერები, რომელთაც საერთოდ არაფერი არ აქვს წაკითხული და არ იციან, ხო, დაუშვათ, ისიც კი, ის მარტივიც კი არ იციან და მათთვის ეს არის გავითვალისწინებ ამ შენ ნიშნას და უფრო სერიოზულ ტექსტებს დავწერ მომავალში. და ამ შემთხვევაში არ მოქმედებს ფრაზა, რომ ყველაფერი გენიალური მარტივია, ჩემი აზრით. გასაგებია. ლალის აქვს რაღაც შეკითხვა, მე მგონი. თხოვნა მაქვს მასთან, ისეთი ლექსი წაიკითხოს, რომელსაც არასდროს არ გარებავს მას და ის იქნება ლექსი უბრალოდ. მას აქვს ასეთი, მე ვიცი. მით უმეტეს, რომ 60-მდე ლექსი აქვს ლექსოს შექმნილი. რამდენი? 60-მდე. ხო, ნუ რა ვიცი, რაც მიდი ლექსო, მიდი, ნუ გერიდება, ნუ გწხვენია. არა, თუ კი მეხსიერება არ მიღალატებს, რაღაცას ამოვაგდებ და. ფიქრობს ლექსო. აი ბოლოს რა დაწერე მაგალითად? ექსპრომტად რაიმე მოიფიქრე. მე სიზმრიდან, დერიდა სიცოცხლიდან დევნიდა, უცნაური დუმილი დაიბადა დღეიდან ღმერთის მოსვლა მონური, აზრამდეა მისული, შენ ხარ აპოლონური, მე კი დიონისური, დრომ გინება ინება ფიქციური დინება, ამ დაგლეჯილ სივრცეში ნების მანევრირება, გული სიტყვებს ამბობდა, იყო მეტაფორები, ზოგჯერ სითბო ჭარბობდა, როგორც ყალბი ფორმები ცის ქვეშ მონა ორი შექმნა მარტო კაცმა ჩემი მონაგონი მაშინდელი ჯვარცმა და დაბნეულ ფიქრებს ახსენდება ტროა, ხოლო ჩემი ნებით დღეს დუმილის დროა. ბერძნული მითოლოგია გვყვარებია, ხო? ესე იგი, კიდევ ორი კითხვის საშუალება გაქვთ, ჩემო ძვირფასო ჟურნალისტებო, ასე რომ ხატიას აქვს მე მგონი რაღაც შეკითხვა. ძალიან მოგვეწონა შენი ლექსი, ეს მიიღე კომპლიმენტად. კიდე წაგიკითხა. კიდე წაგიკითხა. როგორც ხოჭი, ხო. შემოქმედებითად, შენი ტექსტებიდან გამომდინარე გამხილეს რაღაც სექსის პროპაგანდაში და ნუ შემოქმედებითად დიონისური ხარ, მაგრამ როგორც გიყურებ, პიროვნულად უფრო აპოლონურისკენ იხრები, ხო? შენ თვითონ როგორ ახასიათებ შენ თავს? საწყისი დიონისურია თუ აპოლონური? პრინციპში ჰარმონია არის აი ამ სინთეზში დიონისურის და აპოლონურის რა და ოქროს შუალედს ინარჩუნებს ლექსო, მე მგონი ორივე თვისება. აი ეს გავაკეთო რა. ამ შემთხვევაში. ანუ აი თვითონ პიროვნულად არა როგორც რეპერი, ჩვეულებრივი ადამიანი, რომელიც გახვალ ახლა სტუდიიდან და გაისეირნებ. ადამიანში რახან არის ეს ორი საწყისი, უბრალოდ არის რომ ზოგჯერ ერთი ჭარბობს მეორე და შენში? ორივე საჭიროა. ორივე საჭიროა, უბრალოდ უნდა არეგულირო ძალიან ზომიერად ეს ორივე და მე აი ამას ვცდილობ რა ვიცი ცხოვრებაში. ესე იგი უფრო ზომიერად თუ დაარეგულირებ, სექსის პროპაგანდაში აღარ გამხელენ, ხო? ვეცდები. საშა. მე ესეთი კითხვა მაქვს. ლექსო ფილოსოფოსი, ლექსენი რეპერი და ლექს კარატისტი ერთი და იგივე სახეა? კი. ანუ ეს იმიჯია თუ ეს არის ის, რაც არის. არა, რაც ვარ, ესა ვარ. აი ეს ვარ. ლექსო, მოკლე კითხვა მაქვს ესეთი რა, მანამ გადაცემა დაამთავრება. შენი ვიდეოკლიპების ვიდეოკასეტის გამოშვებას ხო არ აპირებ? კიდე უნდა ვთქვა რომ არ მიფიქრია და რომ სხვა რაც არ მიფიქრია როგორ გითხრა. რაც არ მიფიქრია როგორ გითხრა. გასაგებია და ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ მე. ეს არის ლექსოს პირველი გამოჩენა ტელეეკრანებზე, მას შემდეგ რაც ორკვირიანი ბლოკადაა მისი კლიპებისა და მაინტერესებს ამ შემთხვევაში რადიო წამყვანების მხრიდან ერთი ინფორმაცია მინდა მოვიპოვო. ათეულებში თუ ხვდება ლექსოს სიმღერა და აი ამ ორკვირიანი პერიოდის განმავლობაში თუ იკლო მისმა რაოდენობამ თქვენს რადიოების ათეულებში. ფორტუნას ეთერში ლექსო საერთოდ არ ტრიალებს და მის ფორმატს არ აკმაყოფილებს ჯერჯერობით ლექსოს შემოქმედება და ფორტუნა პლუს რაც შეეხება აგერ გვეტყვი. რეზოს გადავცემ, იმიტომ რომ რეზოა ყველაზე კომპეტენტური და სხვათა შორის სულ მამუკა ღლონთს ვიძახით და მამუკას ნამდვილად ძალიან დიდი ღვაწლი აქვს შეტანილი პოპულარიზაციის, მაგრამ პირველად ლექსოს სიმღერები რეზო კაკულიამ გაუშვა რადიო ფორტუნა პლუსში და მოდით რეზოს აი გაბედა და არ თქვა ვარი, გავიდა ზუსტად რომ რადიო ფორტუნა პლუსის ეთერში გახიტდა და მერე უკვე დაინახა მამუკამ და იფიქრა, აი ეს კაი ბიჭია, მოდი მოვიყვანო ერთი. რეზოს ბრალი. ხო, ანუ ეს რეზო ესე იგი ბოლოს ვიცი, მე ვიცი ბოლოს მე დამხვრეტე ყველაფრის გულისთვის. აი ეს იყო პირველიო ჩემზე იტყვი. მე ჯერ ვიტყვი რეზო ინტერნეტ რადიოსტანეტის სახელით, რომ ინტერნეტში ძალიან მოთხოვნადია, მე ამას არ უარყოფ, მოდის წერილები ჩემ მოდის. რატო არ არის ახალი სიმღერები ლექსენის ინტერნეტში, რატო არ გაუშვით რადიოში? ანუ ითხოვენ სიმღერებს და ის სიმღერები რაც არის რადიოსანეტის პლეილისტებში, ის ყოველთვის პირველად, ან პირველ ადგილებზეა, ან პირველ და ამ ორი კვირის განმავლობაში იკლო თუ იგივე დარჩა? მაგას კლებადობებს და იმას მე რამდენად ვიცი სხვა რადიოსადგურებზე შენი სიმღერები ტრიალებს? აი ესა ბოლო სიმღერები ახალი. არ ვიცი. მე მგონი არ ვიცი, მაგრამ ალბათ იმის გამო შენ ფორტუნა პლუსის სახელით მე ფორტუნა პლუსზე ვიძახი, იმიტომ რომ იმის გამო ალბათ რომ ტელევიზიით დაიბლოკა ეს პროტესტი რაც მოხდა, ხო? უფრო მეტად წამოვიდა მე მგონი ჩვენთან, იმიტომ რომ ხა სადღაცას ამ ადამიანის თაყვანისმცემას და ფანს ხო უნდა მოესმინა სიმღერები. ტელევიზიით ვერ ნახა და ბუნებრივია რომ რადიოში უფრო მეტად წამოვიდა თხოვნებში და თუ ესე იგი მეხსიერება არ მღალატობს, აი ბოლო ორ შაბათს უფრო მაღალ პოზიციაზე იყო ჩვენ სათეულში, ვიდრე წინა კვირას მივხვდი, ანუ ერთი კვირის განმავლობაში უფრო ზევით ავიდა სიმღერა, იმიტომ რომ ეს ბუნებრივიცაა, ვერ ჩართეს მაესტრო არ არის, ჩართეს ფორტუნა პლუსი არის. ეგრევე დარეკეს ლექსო გვინდა და ნუ რა თქმა უნდა სიმღერა წავიდა ზევით და ზევით. გასაგებია და ესე იგი თქვენ მამუკა ღლონთს უნდა გადაუღადოთ ფული ხო ამ შემთხვევაში? არა, ჩვენ ბარტერი გვაქვს. და ბოლოს რამაზს აქვს მე მგონი რაღაც შეკითხვა და მერე უკვე ავიღე რომ არავინ არ დავიღალე. აა კარგი. და ეხლა მინდა პატარა ბლიც გამოკითხვა ჩავატარო, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება მიპასუხეთ ყველამ, რატომ არის ლექსენი პოპულარული და დავიწყოთ რეზო, მერე მიკროფონი გიკეთია. ეს ტრადიციად გვაქვს ხოლმე ესეთი პატარა გამოკითხვების ჩატარება და დავიწყოთ რეზოსგან. არ ვიცი რატომ არის ლექსო პოპულარული, მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ნუ არის ეხლა დღეს ეს კაცი პოპულარული და რატოა, რა ვიცი რატოა. არის. მოსწონს ალბათ ხალხს მის შემოქმედება. ხალხს მოსწონს ალბათ. ხატია. არა, მოსწონს ხალხს, ნუ მართლა ნიჭიერი ბიჭია, ფაქტია, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ლექსო კი არა, ვინც არ უნდა ყოფილიყო ამ დოზით მიწოდებული, ლექსო იქნებოდა თუ ნოდარი, მაინც მიიღებდა ხალხი. ლექსომაც შეუწყო ბუნებრივია ხელი, ძალიან ნიჭიერია, მაგრამ გასაგებია. სტერეომ დიდი დოზით მოგვწია. ლიზა. მე ვთვლი, რომ პირველ რიგში ლექსო მართლაც ნიჭიერი მომღერალია, რა თქმა უნდა შეუწყო ხელი ამ პიარომაც, მაგრამ ნიჭიერი ავტორ-შემსრულებელია, თავად წერს სიმღერებს და რაღაც ძალიან დიდი ფაქტურია და მე სულ თვალწინ მიდგას, რომ ერთხელ ჩავედი მეტროში და. მთელი რაღაც მეათე კლასელების ერთი რაღაც, ნუ ალბათ 30 ბავშვამდე მღეროდა ეს ხელები მაღლა და მაღლა, ანუ ახალგაზრდობისთვის ეს არის ჰიმნი. ანუ მეორედ მეტროში აღარ ჩამხარ. არა. მარტივი კითხვაა ძალიან. რატომ? მასიურია. რატომ ლიზა, რატომ? მოსწონთ ეს სიმღერები და მოსწონთ და იმიტომ. ნინო. ხო, კარგი პრომოუშენი, რასაკვირველია, 7 კლიპი, რომელიც გაკეთდა ერთ წელიწადში და რომელიც ტრიალებდა. მე მაგალითად ის შეურაცხყოფისთვის არ ვამბობ, ხო, ყველას თავისი აზრი, უბრალოდ ჩემ ძმაშვილს არ ვასმენინებ ამ სიმღერებს, იმიტომ ნუ არ მომწონს, მაგრამ ვაღიარებ იმას, რომ ხარ ნიჭიერი და პოპულარული, ხო, ეს ერთმანეთს ხელს არ უშლის. იმიტომ არა, აქ ნამდვილად არის მარტივი, ადვილად დასამახსოვრებელი დავეთანხმები საშას. მარტივია და ადვილად დასამახსოვრებელი. საშა. მე თავისუფლება ძმიშვილებს. მე ვიტყოდი ესე. საქართველოს სჭირდებოდა თავისი ემინემი და ლექსოს გამოჩნდა. ეს არის ჩემი აზრი. გასაგებია. ნიკა. სანამ ნიკა მიკროფონს არ აჭრა. რამაზმა დაისაკუთრა მიკროფონი აღარ აცდის არა. ხო, არა, მე ვიტყვი უბრალოდ ეს რაღაცას. კიდევ გავიმეორებ, რომ პატივს ვცემ ლექსენს როგორც ნიჭიერ მომღერალს და ზოგიერთი რეპერებით გვარს არ დავასახელებ. ეს ჯენტლმენი უდაჩის მუსიკაზე არ წერს სიმღერებს და კიდე რატომ არის ლექსო პოპულარული? რატომ არის პოპულარული არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ პოპულარულია. კარგი. ნიკა. და ვიცი რომ ნიჭიერია ძალიან, ალბათ მაგიტომ. მე ვფიქრობ, რომ ლექსო ისეთ მუსიკას ქმნის, ხო? შეიძლება პრომოუშენმა შეუწყო ხელი, მაგრამ რომ არ ყოფილიყო ეს პრომოუშენი, ჩემი აზრით მაინც გახდებოდა პოპულარული. გასაგებია. ანუ ლექსოს ნიჭიერების გამო არის ეს პოპულარული. რამაზ გადაეცი ლალის მიკროფონი. არა, მე ნამდვილად ორიგინალურს ვერაფერს ვიტყვი. ლექსო არის ნიჭიერი ადამიანი, ამაში არაერთხელ დავრწმუნდი. ლექსო ნიჭიერი ადამიანი პლუს ნიჭიერი ადამიანი მამუკა ღლონტი. ჯამში ქმნის პოპულარულ ლექსენს. გასაგებია. მოკლედ ყველაფერი გავარკვიეთ ბლიც როგორ? არ შემიძლია რამე თქვა? თქვი, რატომ ხარ შენ პოპულარული ლექსო? ძალიან მოკლედ და კონკრეტულად. მე უბრალოდ მადლობა მინდა ამ ადამიანებს, გადაუხადო და უთხრა, რომ აი ესე ზოგი რაღაცას ხედავს ჩემში და ზოგი ნიჭიერებას ხედავს, ზოგი რაღაც ამ შემთხვევაში სხვა რამეს. ანუ ჩემი ცუდიც და კარგიც არის მათი მათი ინტერესის საგანი. გასაგებია. დიდი მადლობა მინდა მოგიხადოთ ყველას თქვენ. მეც რაღა დამრჩენია დიდი მადლობა ლექსოს ჩვენთან მოსვლისათვის, დიდი მადლობა თქვენს, ჩემო ჟურნალისტებო, თქვენს მაყურებლებო, რომ გვიყურებდით მთელი ამ ხნის განმავლობაში. ჩვენ მომავალ შაბათს ისევ შევხვდებით ერთმანეთს და ჩვენი სტუმრები იქნებიან ხმის ჭამწერი სტუდიების წარმომადგენლები, ასე რომ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.